დილა მშვიდობის, დღეს 29 მარტია, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ვიწყებ საქმიან დილას TV Pirveli-ზე. ჩვენ გვაპატიეთ 3-4-5 წუთით დაგვიანება. სელფებს ვიღებდით სტუდიაში და ვერ მოვასწარით შესაბამისად დროზე ადრე შემოსვლა, თან ტექნიკა ისე გვიწყობს ხოლმე. დილა ადრიანს ისხამდილას აქ რომ პერიოდულად შეიძლება ესე შევყონდეთ და იმედია მოგვიტევებ ჩვენი საქმიანი მაყურებელი, რომელიც დილიდან ელოდება ინფორმაციებს ბიზნესსა და ეკონომიკაზე. ამასობაში სელფით თუ არ მიხსენებია ტყილა, სოფლიოს მოსახლეობა ყოველდღიურად მილიონზე მეტ სელფის იღებს. გავრცელებული სტატისტიკის მიხედვით 25700 არის იმ ეგო პორტრეტების რაოდენობა, რომელთაც საშუალო ასაკის ადამიანი თავისი სიცოცხლის 27375 დღის განმავლობაში იღებს. მოკლედ ინფოტრენდის წინასწარ მეტყველების მიხედვით 2017 წელს გადაღებული ფოტოების რაოდენობა 1.2 ტრილიარდს აღწევს, რაც წინა წელთან შედარებით 9%-იანი ზრდის მაჩვენებელი იქნება. აღსანიშნავია, რომ მათი 85% მობილური ტელეფონით იქმნება. მე გაცილებით მეტის მოყოლა შემიძლია, რადგან ამ პროექტის Forbes Junior-ის ძალიან დიდი გულშემატკივარი ვარ, თუმცა დანარჩენი Forbes-ის ვებზე შეგიძლიათ და უნდა წაიკითხოთ ნინი თურქიას არაჩვეულებრივ ბლოგში ეგო პორტრეტიზმი, ანუ რა სჭირს ჩვენს სამყაროს. თუ ჩვენ ეთერის დაწყებამდე გადაღებულ ჩვენი სელფი სტატისტიკას Instagram-ით შეავსებს, ეს უცნაურობა განსაკუთრებულ ამბებში აღარ ჩაიწერება. სელფი ჯერ თავად არ გადაუღია, თუმცა აი სხვების მიერ კადრში მოხვედრილმა ინდოელმა სპილომ, რომელიც პირიდან კვამს უშვებს, აი, მართლა, კვამს უშვებს, სოფლიოს ყურადღება მიიქცია და ველური ბუნების დამცველი მთელი მსოფლიოს ექსპერტები განაცვიფრა ველური ბუნების დამცველი საზოგადოების წევმა ინდოელმა მეცნიერმა ვინაი კუმარმა 48 წამიანი ვიდეო გადაიღო ინდოეთში ნაგარჰოლას ტყეში და მეცნიერები ზუსტად ვერ ხსნიან როგორ უშვებს ცხოველი პირიდან კვამს, ამიტომაც მას წეველი სპილო შეარქვეს. BBC-ის ინფორმაციით ინდოეთის ველური ბუნების დამცველი საზოგადოების ოფიციალურ წერილში აღნიშნულია, რომ ეს არის ვიდეო დოკუმენტაციით გამტკიცებული ერთ-ერთი ყველაზე უცნაური შემთხვევა, მსგავსი რამ არსად არავის შეუნიშნავს და მეცნიერები სერიოზულად საგონებელში არიან ჩავარდნილნი. ვიდეო კადრების ავტორი ვინაი კუმარი ტყეში ვებხვების გამოჩენაზე ელოდა კამერით მომარჯვებული, თუმცა ვებხვების ნაცვლად ველურ სპილოს გადაეყარა და ისიც მწეველს, რომელიც პირიდან დიდი რაოდენობით კვამს უშვებს. ზოგიერთი მეცნიერი ფიქრობს, რომ შესაძლოა ველურმა სპილომ ტყეში დანთებული ცეცხლის შედეგად ნარჩენი ნახშირი გადაყვება და ასე უშვებდა კვამს. ეს მხოლოდ ვარაუდია და ზუსტი პასუხი როგორ უშვებს ბოლოს პირიდან ჯერჯერობით არ გვაქვს. სპილოებთან დაკავშირებით ჩანაწერი ნამდვილად არ გვაქვს, მაგრამ აი მაისიდან თამბაქოსა და ელექტრონული სიგარეტის მოწევა იზღუდება. ზუსტი ჩამონათვალისთვის თვალის გადავლება თუ კიდევ ერთხელ გსურთ BMG-ს ანუ ჩვენ ვებგვერდს მიაკითხეთ, საქართველოს ამ შეზღუდვით ევროპის ათეულობით ქვეყანა შეუერთდება, სადაც რესტორნებსა და მსგავს საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში თამბაქოს მოწევას გრძალავენ. თუმცა ავსტრია სხვაგვარად მოიქცა, გადაწყვიტა ამ შემთხვევაში პირიქით მოიქცეს. ავსტრიის პარლამენტის წევრების გადაწყვეტილებით ქვეყნის ბარებსა და რესტორნებში თამბაქოს მოწევის აკრძალვასთან დაკავშირებით ზოგად აკრძალვას ადგილი აღარ ექნება, მიუხედავად იმისა, რომ პეტიციას 545,000 მხარდაჭერმა მოაწერა ხელი. ქვეყნის წინა ხელისუფლებამ საზოგადოებრივი კვების ობიექტებში თამბაქოს მოწევის აკრძალვის კანონი მიიღო, რომელიც მიმდინარე წლის მაისში შედის ძალაში, თუმცა ახალმა მთავრობამ აღნიშნული კანონპროექტი გააუქმა იმის გათვალისწინებით, რომ ბარებსა და რესტორნების მფლობელებს არჩევანის თავისუფლება უნდა ჰქონდეთ. მათ თავად უნდა გადაწყვიტონ, სჭირდებათ თუ არა მოწევისთვის განკუთვნილი დარბაზი, სადაც მოქალაქე ყავასთან ერთად სიგარეტის, სიგარის თუ საერთოდ არამწევრის სივრცე ურჩევია. მოკლედ გაუქმების შესახებ გადაწყვეტილებამ ავსტრიის სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები აღაშფოთა, რის შემდეგაც ავსტრიელმა ექიმებმა საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში თამბაქოს მოწევის აკრძალვის დაბრუნების მოთხოვნით ახალი პეტიცია შეიტანეს და მათ მიაჩნიათ, რომ აკრძალვის გაუქმება ჯანდაცვისთვის სრული კატასტროფაა.
მართალია პეტიციამ ხელმომწერთა საჭირო რაოდენობა შეაგროვა, მაგრამ ახალი დეპუტატების უმრავლესობამ ექიმების პროტესტი უარყო. საქართველოში ასამოქმედებელი რეგულაციის მოწინააღმდეგეებმა არაფერი იფიქროთ დიდად. საკანონმდებლო ორგანოს შემადგენლობა არ შეცვლა და არც რაიმე წინაპირობა იმისთვის, რომ მიღებული გადაწყვეტილება შეიცვალოს. ასე რომ შევეგუოთ, გაეცანით იმ ჩამონათვალს, სადაც მოწევის უფლება ჯერ კიდევ გექნებათ და იქ, ასე ვთქვათ, მიხედეთ საკუთარ თავს. ეხლა კი ნამდვილად შემომიერთდება უკვე ანა ლაპიაშვილი, რომელმაც პირველი 5 წუთი სწორედ self-ზე ფიქრში გაატარა და იმედი მაქვს ეს ყველაფერი გადაიღო კიდეც და იმედი ეს ჩვენი ინსტაგრამის გვერდზეც არის ატვირთული. ანა, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, გიორგი. ავსტრიის მაგალითის გაზიარებას ალბათ ვერ მოახერხებ და ეჭვი მაქვს, რომ ვერც ნორვეგიის პრაქტიკას გამოვიყენებ დიდად, კიდევ ბევრი წლის განმავლობაში და ამის მიზეზი არაერთი იქნება, თუმცა ალბათ ამ მაგალითის გამოყენება უფრო უკეთესი იქნებოდა, ვიდრე თქვათ ავსტრიის. ნორვეგიაში მოქალაქეებზე 131 მილიარდი გაიცა და ამ თანხების გაცემა ქვეყნის სუვერენული ფონდიდან მოხდა, რომელიც ჯერ კიდევ 1998 წლიდან არის შექმნილი და მისი დანიშნულება მომავალი თაობებისათვის სწორედ ფინანსების შეგროვება იყო. ნორვეგიის სუვერენული ფონდი მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდესია და 1 ტრილიონ ამერიკულ დოლარს უტოლდება. ფონდი მსოფლიო ბირჟებზე დალისტული აქციების 1,4% ფლობს, მაგრამ აქ მაინც საინტერესო გასულ წელს მიღებული შემოსავალი არის ასეთი დიდი მოცულობის თანხის მობილიზება როგორ მოახერხეს, როგორც მაგალითად წინა წლის განმავლობაში. მოგების ზრდა უმეტესწილად საფონდო ბირჟებზე აქციების ფასის მატებამ განაპირობა და ჯამში შეიძლება ითქვას, რომ 20%-იანი მოგება სწორედ ამ წილიდან იყო. ზრდა უმეტესად Microsoft-ის, Apple-ის და Tencent-ის აქციების ფასის მატებამ უზრუნველყო. აი სამაგეროდ დეველოპერული სექტორის ინვესტიციებიდან მოგება ყველაზე დაბალი აღმოჩნდა და მხოლოდ 7.9% შეადგინა ნორვეგიისათვის. არ შემიძლია არ გავიმეორო კითხვა, სხვათა შორის, რომელიც მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის მიერ მომზადებულ მოკლე ვიდეოშია დასმული, ზოგავს თუ არა შენი მთავრობა შენთვის თანხებს. ეს არის ის ალბათ რიტორიკული კითხვა, რომელიც ძალიან საინტერესო პასუხები აქვს საქართველოს შემთხვევაში. ნორვეგიის სუვერენული ფონდი, ანა გიდასტურებ, რომ მართლა აი ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითია იმისა, თუ როგორ ეფექტურად იმართება დანაზოგები და ამ შემთხვევაში შენატანები კონკრეტული სახელმწიფოსი და მოქალაქეების ნორვეგიის მაგალითზე. ეს ერთ-ერთი უმსხვილესი ფონდია, რომელიც არც მე მგონი თითქმის ყველაფერში რაღაც წილი აქვს და შესაბამისად ესე ზრუნავენ ისინი საკუთარი მოქალაქეების შემოსავლებზე და დანაზოგზე. ამასობაში მსოფლიო ეკონომიკური ფორუმიც მე მგონი ეჭვი მაქვს მაგ კითხვას საქართველოს შესახებ დარწმუნებული ვარ, თავადაც უმარტივესად იპოვის და აი აგერ საპენსიო რეფორმის განხილვისას გაკეთებულ ყველა შეფასებას თუ კომენტარს თუ არ მოისმენენ, ეს მხოლოდ წაგვადგება. სამაგეროდ მოკლედ შემიძლია გითხრათ, რაში არ დაგვიზოგავს გადასახადის გადამხდელებს თანხები. ერთადერთი არაა, მაგრამ ერთ-ერთი ნამდვილად არის ასევე იუსტიციის სამინისტროც, სადაც პრემიებისა და დანამატების გაცემაზე ქამრები ნამდვილად არ შემოუჭერიათ. 2017 წელს პრემიისა და დანამატების სახით 1,395,815 ლარი გაიცა, აქედან 899,495 ლარი არის პრემიისა, დანარჩენი კი გახლავთ ამ შემთხვევაში არის პრემიები, ხოლო რეალურად კი გაცემული არის 895,000 ლარის პრემია დანამატები, კი ბატონო. მინისტრმა გასულ წელს 32,520 ლარის დანამატი მიიღო. ხოლო პრემია არაუღია თეატრულ ოკეანს, მინისტრის მოადგილეებზე ჯამში 19,270 ლარი გახლავთ. დანამატად გაცემული და სამინისტროს თანამდებობის პირებმა გასულ წელს ჯამში 859,647. ხო, ეს ის ციფრია, პრემია დანამატების სახით მიიღეს, ხოლო სხვა თანამშრომლებზე 476,168 ლარის პრემია დანამატი გაიცა. კიდევ ერთხელ იმის გამო, რომ ეს არის მუდმივად გარკვევის თემა. BMG არის ძალიან მომხრე, რომ სახელმწიფო სექტორში იყოს კონკურენტული და ღირსეული ანაზღაურება და ეს თემატიკა არის მოსაწესრიგებელი. მე იმედი მაქვს, რომ ბოლო პერიოდში მიღებული კანონმდებლობით ეს თემატიკა მოწესრიგდება და აღარ გვექნება რაღაცა ვერმუდის სამკუთხედი, როცა სარგოდან, ჯილდოსკენ, ჯილდოდან, პრემიისკენ, პრემიიდან მერე ბონუსებს და ეს რაღაცა სინონიმებში გვატრიალებენ, იმიტომ რომ როგორმე თქვა ვიცით და მით უმეტეს გვაქვს პრეტენზია, რომ გადასახადის გადამხდელთა თანხებზე
არანაკლები ხარისხით ვიზრუნოთ. ამასობაში 13 ივნისის ტრაგედიის შედეგად დაზარალებულთა კომპენსირების საკითხიც პრობლემური აღმოჩნდა და ღია დგას. სხვანაირად ვერ ახსნი თბილისის მერის დავალებას საკუთარი მოადგილეებისადმი დაზარალებული ოჯახების ნაწილს კომპენსაცია უმოკლეს ვადაში ჩაერიცხოთ. კალაძემ არ დაუვიწყა ამაგი წინამორბედს, ბევრი იშრომეს ამ საკითხზეო, მაგრამ ისიც ფაქტია, რომ მე რამდენი წელია თბილისის მერიას არ აქვს დაფარული ვალდებულებები, რაზეც საკმაოდ დიდი თანხები საჯარო, ანუ საბიუჯეტო და მათ შორის კერძო სექტორიდან და საქველმოქმედო მიზნებით საქართველოსთან თუ საქართველოს ფარგლებს გარეთ ჩამორიცხული თანხები იყო საიმისოდ, რომ მოხდარიყო როგორც შედეგების ასე ვთქვათ მაქსიმალური კომპენსირება ინფრასტრუქტურის კუთხით, ასევე დაზარალებულთათვის შესაბამისი დახმარებების გაწევა. წინამორბედის თემა და ზოგადად მიმართება ანგნებავთ მემკვიდრეობითობის თემა თბილისის მმართველობაში კვლავ რჩება ოცნების ხელისუფლების ნოტაბენეთ, თუნდაც დედაქალაქის გეგმის თემაზე. ახლა ახალი ნარატივი ვითარდება, რომ პანაცეა დღეს თუ არა ხვალ გეგმის მიღება ნამდვილად არ არისო, კი ბატონო, ასეა. 2 ათეული წელია თბილისი ყოველგვარი წესების გარეშე ვითარდება, არ უნდა ამას მასტერპლანით და ტერმინოლოგიის რახარუხი, აბსოლუტურად უსისტემოდ ვითარდება, მე ვიტყოდი galaktikurad უსისტემოდ. ეს ცხადია, როგორმე რამდენიმე თვეც მოითმენს ხალხიც და ამ საზოგადოების საქმიანი სფეროს წარმომადგენლებიც, ანუ ბიზნესმენები, მაგრამ ერთი კი ნამდვილად დარჩება ღია საკითხად. ოცნების ადგილობრივი ხელისუფლების პირობებში შეერჩა გეგმაზე მომუშავე ჯგუფი. ჩატარდა ტენდერი. გადახდილი იქნა ჩვენი ფული დაახლოებით 2 მილიონი ლარი. ჩატარებულ ტენდერზეც და მის გამჭვირვალობაზეც თავის დროზეც იყო კითხვები, თუმცა ფაქტია, სითი ინსტიტუტმა დადო დოკუმენტი, რომელზეც ჯერ კიდევ დავით ნარმანიას მმართველობის პირობებში ოცნების გუნდის თბილისის მერიაში გადაბარგებულ ნაწილს მაშინვე შეეძლო გამოეთქვა შენიშვნები. ისიც მახსოვს, რომ ნარმანიას მერია არ აპირებდა არჩევნებს დალოდებოდა და გეგმავდა საკრებულოში წარდგენილი ამ დოკუმენტის დამტკიცებაზე ზრუნვას. ფაქტია, ბევრი რამ შეიცვალა კალაძის მმართველობის შემდეგ, მათ შორის თამაშის წესებიც, როგორც ტაქტიკურ, ასევე სტრატეგიულ დონეზეც. ტაქტიკურიდან გუშინელი გადაწყვეტილება ნიშანდობლივი, რომელიც თქვათ ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე სტიქიური განაშენიანების და ზოგადად სამუშაოების ჩატარების ერთგვარად მორატორიუმის რეჟიმში ან შეჩერებას ითვალისწინებს. სტრატეგიული გადმოსახედიდან თბილისის მერი მაგალითად ბრძანებს, რომ მას ყოველთვის ჰქონდა კომუნიკაცია მისი გუნდის დონეზე სითი ინსტიტუტის მესვეურებთან, რასაც ეს უკანასკნელნი კატეგორიულად უარყოფენ. და ჯამში სითი ინსტიტუტის დოკუმენტი არ უმსახურებს თბილისის მერიის არც მოწონებას და შესაბამისად აქედან გამომდინარე არც ყურადღებასაც. ზაზა აბაშიძე უმასპინძლებს დღეს სითი ინსტიტუტის კიდევ ერთ მესვეურს, ძალიან პატივსაცემ ადამიანს, ბატონ მერაბ ბოლქვაძეს, ცნობილ არქიტექტორს. ცხადია, ბატონი მერაბი არ იქნება ჩვენი ეთერის ერთადერთი სტუმარი და ახლა ჩორნა და დოძიკა ერექთაიმს მოგვასმენინებენ. 29 მარტს საქმიანად იწყებენ ირაკლი ცანკაშვილი, თათია ჩაფიჩაძე და ივა მინდაძე, ზაზა აბაშიძის სტუმარი მერაბ ბოლქვაძე, ნუგზარ ქსოვრელი, ლაშა პაპაშვილი და გიორგი აფხაზავა. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. ერთი ამბავიც მაქვს, ვიდრე გადავალთ ანასთან, 23 მარტს მონაკოში, ფად სასტუმრო მერიდიანში, ვისაც ქონიათ ბედნიერება, რომ სწავლობდით მონაკოს, აუცილებლად გეცნობათ ეს ღირსშესანიშნავი ადგილი, ანუ სასტუმრო მერიდიანი. მოკლედ, ქართული ღვინისთვის უმნიშვნელოვანესი ღონისძიება ჩატარდა. ქართული ღვინის დაგემოვნების საშუალება ევროპის წამყვან სომელიებს მიეცათ. ღონისძიების ორგანიზატორი გახლდათ დომინიკ მილარი, რომელმაც ეს პრეზენტაცია და ქართული ღვინის დაჭაშნიკება ჩვენი ღვინის ეროვნულ სააგენტოსთან და ქართული ღვინის ერთ-ერთ იმპორტიორთან ილია კახოიძესთან ერთად დაორგანიზეს. ილიას და გიორგი სამანიშვილის ღვინის სააგენტოს ჩართულობა იყო და თანადგომა მნიშვნელოვანი. მოკლე ფილმში, რომელიც ამ ღონისძიებას მიეძღვნა, ნახავთ ძალიან ბევრ უცხოელ სომელიეს და ქართულ კომპანიებსაც, კახურს, შუხმანს,
თერაძის მარნებს, თელედა, შალაურს, ვინივერიას, ვიტანეას, სტუმრებს შორის, სხვათა შორის რესპონდენტებისას, როცა უკვე ინტერვიუებს აძლევენ ამ ვიდეოს ავტორებს, სხვათა შორის არის ანა გოდაბრელიძეც, რომელიც ვაზისა და ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციის კომისიის ვიცე-თავმჯდომარეა. მას ყოველ შემთხვევაში ჩვენ აი ამ თანამდებობით გავუშვით აქედან და მას ქართული ღვინის, ღვინოს და ქართულ მეღვინეებს მინდა დიდი წარმატება უსურვო. მაშინ ასე ვიწყებთ. თბილისი ევროპის საფოსტო ორგანიზაციის post-Europe-ის პლენარული სხდომის და ბიზნეს ფორუმის მასპინძელი იქნება. პარლამენტში წარდგენილი საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტის მიხედვით სპორტულ, გამაჯანსაღებელ და სარეკრეაციო ტერიტორიებზე მშენებლობა შეიზღუდება. თბილისის სატრანსპორტო კომპანია, რომელმაც დედაქალაქში პარკირების სისტემის მუშაობა უნდა უზრუნველყოს, საჭირო აღჭურვილობასა და ინვენტარს გამარტივებული შეწყდით შეიწეს. ისი მოგენატრათ და ისიც აქ არის. ანა ლაპიაშვილი გააგრძელებს უკვე ეკონომიკაზე და ბიზნესზე სიახლეების თქვენთვის მოწოდებას. ანა, კიდევ ერთხელ მოგესალმები და დილა მშვიდობისა შენ და ჩვენ ყველაზე საქმიან მაყურებელს. დილა მშვიდობის, გიორგი, კიდევ ერთხელ მივესალმები, რა თქმა უნდა, მაყურებლებს. თბილისის მერი არ გვაკლებს ამბებს და ბიზნესი ახლების ამ ნაწილში დედაქალაქის ხელმძღვანელებისაგან გუშინ გაჟღერებული საინტერესო ინფორმაციები გვექნება და არა მხოლოდ, მოკლედ ბიზნესი ახლებით ვართ პირდაპირ ეთერში. თბილისი ევროპის საფოსტო ორგანიზაციის post-Europe-ის პლენარულ სხდომას და ბიზნეს ფორუმს უმასპინძლებს. საორგანიზაციო საკითხებზე საქართველოს ვიცე-პრემიერმა, საქართველოს პოსტის გენერალურმა დირექტორმა და post-Europe-ის გენერალურმა მდივანმა იმსჯელეს. ბოტონტ სებენი საქართველოში post-Europe-ის რიგით 34 პლენარული სხდომის დაარსებიდან 25 წლის თავის აღსანიშნავი ღონისძიების წინა მოსამზადებელი სამუშაოების დაგეგმვის მიზნით იმყოფება. სხდომა თბილისში 2-დან 4 ოქტომბრის ჩათვლით გაიმართება მიმდინარე წელს. ამ შეხვედრაზე აღინიშნა, რომ post-Europe-ის 34 პლენარული სხდომის ფარგლებში საქართველოს 49 ევროპული ქვეყნის 52 საფოსტო ოპერატორის ხელმძღვანელი პირები ეწვევიან. განხილული იქნება საფოსტო რეფორმები, საფოსტო სფეროს განვითარების გეგმები და წევრთა შორის პარტნიორული კავშირების გამყარების შესაძლებლობები. 30 მარტს კი ჩუღურეთის რაიონში დასაქმების ფორუმია დაგეგმილი. ელენე ახვლედიანის საბავშვო საგამოფენო დარბაზში დაგეგმილ ფორუმში, რომელიც 14 საათიდან 16 საათამდე გაგრძელდება, მონაწილეობას ჩუღურეთის რაიონში მცხოვრები ორქნეთ გოუჯიზე დარეგისტრირებული 150-მდე სამუშაოს მაძიებელი მიიღებს. წინასწარი ინფორმაციით დასაქმების ფორუმში 15-მდე მსხვილი დამსაქმებელი ჩაერთვება. მათ წარმოდგენილი ექნებათ შრომის ბაზარზე არსებული აქტიური ვაკანსიები. სამუშაოს მაძიებლების გარდა ვაკანსიებისა, დასაქმების ხელშეწყობის და სხვა სერვისების შეთავაზებაც მოხდება, კერძოდ სტაჟირება და სუბსიდირება. PPS სახელობის სახალხო კლინიკური საავადმყოფო კი აუქციონზე იყიდება. კლინიკის საწყისი ფასი 427,000 ლარია. ბიჯი 3,000 ლარში ადგენს. სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს პირობით მყიდველმა კომპანიის საკუთრებაში არსებულ ქონებაზე ან მის ნაწილზე პროფილი 10 წლის განმავლობაში უნდა შეინარჩუნოს. აუქციონი 10 აპრილს დასრულდება. ვაშლი ჯვარი გელოვანის დამაკავშირებელი ესტაკადა NCC-ის მიერ აშენდება. კომპანია თბილისის მერიასთან 4,280,000 ლარის კონტრაქტის გაფორმების პროცესში იმყოფება. NCC-იმ ესტაკადის მშენებლობა 180 დღეში უნდა დაასრულოს. ამ კვანძის მეშვეობით კი ვაშლი ჯვრის დასახლებიდან დასავლეთის მიმართულებით მოძრავი ნაკადი ესტაკადის მეშვეობით გაივლის გელოვანის ქუჩას და ის შეუერთდება დასავლეთის მიმართულებით გელოვანის ქუჩაზე მოძრავ სატრანსპორტო ნაკადს, ხოლო ვაშლი ჯვრის დასახლებიდან თბილისისაკენ მიმავალი სატრანსპორტო ნაკადის ერთი ზოლი შეუერთდება დასავლეთიდან თბილისისაკენ მიმავალ სატრანსპორტო ნაკადს გელოვანის ქუჩაზე და ამით კვანძის შუქნიშნებით რეგულირების აუცილებლობა მოიხსნება.
ლისის ტბის არეალში განაშენიანების პროცესი შეჩერდა. ეს თბილისის მერმა განაცხადა. კახაკალაძე ამბობს, რომ ქაოტური განაშენიანებით ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორია იმ ბუნებრივი მახასიათებლების გაქრობის საფრთხის წინაშეა, რითაც ლისი დღეს მიმზიდველია როგორც სარეკრეაციო ზონა. მერმა გუშინდელი მთავრობის ხდომისას ასევე აღნიშნა, რომ დაწყებულია ამ ზონის პოტენციალის კვლევა და ურბანული სამსახურის უფროს დაავალა, რომ შემუშავდეს ერთიანი განვითარების ჩარჩო გეგმა, რომელსაც მომავალში დაეფუძნება ამ არეალის განვითარება. სპორტულ გამაჯანსაღებელ და სარეკრეაციო ტერიტორიებზე კი მშენებლობა შეიზღუდება. მართველი პარტიის მიერ მომზადებული საკანონმდებლო ცვლილება პარლამენტშია. ცვლილების ავტორები ფიქრობენ, რომ ამ გზით ასეთი სივრცეების განვითარება მოხდება. ლიცენზიების და ნებართვების შესახებ კანონში ცვლილებით ამ არეალში შესაძლებელი იქნება მხოლოდ იმავე ტერიტორიების მიზნებიდან გამომდინარე მშენებლობა, მაგალითად, როგორიც არის სპორტული მოედნების და თანმდევი მცირე ინფრასტრუქტურის ან სხვა გამაჯანსაღებელი ობიექტების მოწყება. საკანონმდებლო პაკეტით მუნიციპალიტეტების ადმინისტრაციებს დაევალებათ მათ არეალში მოქცეული სპორტულ გამაჯანსაღებელი და სარეკრეაციო ტერიტორიების აღრიცხვა და ამ ქონებების რეალური კონტროლი სამშენებლო ნებართვების გაცემასთან დაკავშირებით. თბილისის სხვადასხვა ტერიტორიების გასამწვანებლად მერია მინდვრის ნეკერჩხლის და აღმოსავლურ ჭადარს ყიდულობს. სატენდერო პირობების თანახმად მიმწოდებელმა ნარგავების მოვლა პატრონობა უნდა იჭვრთოს. ნერგების გახმობის ან დაზიანების შემთხვევაში კი ახლით ჩაანაცვლოს. ხელმძენარეების ნერგების შეძენამ ამ ორი ტენდერისათვის მერის ბიუჯეტიდან 140,000 ლარი გაითვალისწინა. თანხა 2018 და 2019 წლების ადგილობრივი ბიუჯეტის სახსრებიდან გამოიყოფა. თბილისის მერიამ 30 წელი მსუბუქი ჰიბრიდული ავტომობილის შესყიდვაზეც გამოაცხადა ტენდერი. შესყიდვების სახელმწიფო სააგენტოს ვებ გვერდზე ელექტრონული ტენდერის შესახებ ინფორმაცია გამოქვეყნდა. წინადადებების მიღება კი 30 მარტიდან დაიწყება და 2 აპრილს დასრულდება. ტენდერის პირობების მიხედვით ავტომობილების შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 1,744,680 ლარია. დედაქალაქის მერის მოთხოვნის მიხედვით შემოთავაზებული მსუბუქი ავტომობილი უნდა იყოს ახალი, თეთრი ფერის გამბაჟებული და 2018 წელს გამოშვებული. თბილისის სატრანსპორტო კომპანია, რომელმაც დედაქალაქში პარკირების სისტემის მუშაობა უნდა უზრუნველყოს, საჭირო აღჭურვილობას და ინვენტარს გამარტივებული შესყიდვით შეიძენს. თანხმობა შესყიდვების სააგენტოსგან უკვე მიღებულია. 1,5 ლარამდე ღირებულების აქსესუარები სატრანსპორტო კომპანიამ ერთი თვის ვადაში უნდა შეისყიდოს. სატრანსპორტო კომპანია პარკირების მონიტორინგს და მართვის საჭირო ყველა ინვენტარს შეიძენს, მათ შორის თანამშრომელთა უნიფორმებს, სალარო აპარატებს, სამხარე ვიდეო კამერებს, ევაკუატორებს, ფოტოაპარატებს, აგზაო ნიშნებს, აჯარი მოქვითრებს და ასე შემდეგ. მოკლედ, გამარტივებული შესყიდვის აუცილებლობა თბილისის სატრანსპორტო კომპანიამ საზოგადოებრივი საჭიროებიდან გამომდინარე მიიღო პარკირების სისტემის უწყვეტად და გამართულად ფუნქციონირებისათვის. ბრექსიტის გამო ბრიტანეთის საფინანსო სექტორის დაახლოებით 5,000 სამუშაო ადგილს დაკარგავს. ასეთი შედეგი აჩვენა როიტერსის მიერ ჩატარებულმა კვლევამ, რომელშიც 119 საერთაშორისო კომპანია იყო ჩართული. ეს თითქმის ორჯერ ნაკლებია იმ რიცხვზე, რომელიც სექტემბერში ჩატარებულმა კვლევამ აჩვენა. იმავე კვლევის შედეგით სამუშაოების გადინება ძირითადად პარიზისა და ფრანკფურტის მიმართულებით მოხდება. ამასთან თუ წინა კვლევისას უპირატესობა მაგალითად ფრანკფურტს ენიჭებოდა, ამჯერად გერმანულ ქალაქს პარიზმა გაასწრო. რამდენიმე ბანკმა შეამცირა იმ სამუშაოების რიცხვი, რომლებიც ბრიტანეთის გარეთ გატანასაც აპირებდნენ. ამის მიზეზი ის არის, რომ მათ ჯერ არ იციან საკუთარი ოპერაციების რა ნაწილი დასჭირდებათ ბრიტანეთს მიღმა მას შემდეგ, რაც ეს ქვეყანა ევროკავშირს დატოვებს. კვლევის შედეგებზე ნაწილობრივ იმ გარემოებამაც იმოქმედა, რომ პრემიერ ტერეზა მეისა და ევროკავშირის შორის ბრექსიტის გარდამავალ პერიოდთან დაკავშირებით მოლაპარაკება წარმატებით მიმდინარეობს. ასევე კვლევა აჩვენებს, რომ ლონდონი ადვილად შეინარჩუნებს ევროპის უდიდესი ფინანსური ცენტრის სტატუსსაც. ეს რა თქმა უნდა ევროკავშირიდან გასვლის მომხრეების პოზიციებს კიდევ უფრო ამყარებს. ისინი ამბობენ, რომ ბრექსიტის შემთხვევაში ბრიტანეთიდან მაღალკვალიფიციური სამუშაოების შესაძლო მასობრივი გადინების შიში გადაჭარბებული იყო.
იაპონური SoftBank კი მსოფლიოში ყველაზე დიდ მზის ენერგიის სადგურს ააშენებს საუდის არაბეთში. ამ შემთხვევაში ინფორმაციის წყარო Bloomberg-იან, მათი ინფორმაციით კი 200 მილიარდი დოლარის ღირებულების მემორანდუმს ხელი უკვე მოეწერა, რომელიც მსოფლიოში ყველაზე დიდ ფართობზე მზის პანელების დამონტაჟებას გულისხმობს. პროექტი 2030 წლისთვის დასრულდება და ქვეყანაში 100,000-ზე მეტ სამუშაო ადგილს შექმნის. გარდა ამისა, 200 გიგავატ ელექტროენერგიას გამოიმუშავებს. მემორანდუმს ხელი SoftBank-ის დამფუძნებელმა და პრინცმა მუჰამედმა მოაწერეს, რომელიც მსოფლიოში ნავთობის ყველაზე მსხვილი მომპოვებელი ქვეყნის აქტივების დივერსიფიკაციას გეგმავს, რათა მომავალში მისი შემოსავლები მხოლოდ ნავთობზე აღარ იყოს დამოკიდებული. ასთანაბები გვაქვს ბიზნესი ახლების პირველ ნაწილში, ახლა კი დრო არის რომ საავტო მიმოხილვას გავეცნოთ. დოლარი გამყარდა 2 ლარი და 42 თეთრის ფარგლებშია. ლართან მიმართებაში გაუფასურებულია ევრო, იგი ზუსტად 3 ლარი ღირს, ლირას ფასი 60 თეთრია. აქაც 1 თეთრიანი გაუფასურება აქვს და 3 ლარი და 53 თეთრი დაგჭირდებათ ფუნტ სტერლინგის შესაძენად. ამასობაში ჩვენი სავალუტო მიმოხილვისას რჩება კიდევ რამდენიმე საინტერესო თემა. BGO გრუპის გაყოფის ფარგლებში საქართველოს ბანკის აქციები ლონდონის საფონდო ბირჟაზე 21 მაისს, საქართველოს კაპიტალის კი 29 მაისს დაილისტება. აქციები London Stock Exchange-ზე პრემიუმ ლისტინგში იქნება წარმოდგენილი და ამ გზით BGO-დან უკვე 3 დამოუკიდებელი კომპანია დაილისტება ბირჟაზე. მოსალოდნელ თარიღებზე BGO გრუპში უკვე გავრცელდა ინფორმაცია ინვესტორებს შორის და დაიგზავნა შესაბამისი ინფორმაცია. გაყოფისთვის ინვესტორებისათვის პროსპექტიც გამოქვეყნებულია და განაცხადეს მათ, რომ პროცესის დასრულება ზუსტად 29 მაისს არის მოსალოდნელი. საქართველოს ბაზარზე მოქმედი უმსხვილესი საბანკო საინვესტიციო ჰოლდინგის გაყოფის შემდეგ BGO-ს აქციონერები ორი კომპანიის აქციებს მიიღებენ. ეს იქნება ცალკე აღებული საქართველოს ბანკის აქციები და ასევე საქართველოს კაპიტალის. და ამ საკითხებზე აქციონერები სწორედ თვის ბოლოს, შემდეგი თვის ბოლოს 30 აპრილს იმსჯელებენ. საქართველოს კაპიტალის გენერალური დირექტორის განცხადებით კი საქართველოს ბანკის კაპიტალიზაცია დაახლოებით 1,3 მილიარდით იქნება წარმოდგენილი. საქართველოს კაპიტალი კი 800 მილიონი და ამასთან საინვესტიციო კომპანიის 19,9%-იანი წილი საქართველოს ბანკში ხმის უფლების გარეშე იქნება კონტროლის სრული გამორიცხვის შესაძლებლობით. სხვა შორის არაფერი გვითქვამს და ამ სიახლეზეც მოკლედ გეტყვით იმის გათვალისწინებით, რომ ჯორჯია კაპიტალის აუდიტორია საქართველოს მოქალაქეებთან ერთად უცხოელი ინვესტორებიც არიან. კომპანიამ სიმბოლოდ ორივე აუდიტორიისთვის მარტივად აღსაქმელი ლოგო შერჩევისას არჩევანი კოლხური თეთრის ტეტრადრაქმაზე შეაჩერა და განმარტება ამ საკითხზე მარკეტერთან საქართველოს ბანკის კრეატიულმა დირექტორმა აი ამგვარი გააკეთა. ქართველებისთვის საამაყო, ინვესტორებისთვის კიდევ უფრო კარგად უნდა გააცნო საქართველოს, ჩვენი ქვეყნის ისტორია, კულტურა და შესაძლებლობები. შემდეგი თემა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს ეხება, რომელთა მოგება თითქმის 3.5-ჯერ შემცირდა. გასულ წელს საქართველოში მოქმედმა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა 44.5 მილიონი ლარის წმინდა მოგება მიიღეს, რაც თითქმის 3.5-ჯერ ნაკლებია 2016 წლის მაჩვენებელზე. 2016 წელს მისოების წმინდა მოგება 151 მილიონ 800.000 ლარს შეადგენდა. ანა, მე მგონი ძალიან დრამატული კლება არის, რა სიტყვი. აქ რამდენიმე ფაქტორია გერგ გასათვალისწინებელი, რამდენად გამჭვირვალეები იყვნენ წინა შემთხვევებში, წინა წლების განმავლობაში მიკროსაფინანსოები, რამდენად ჰქონდათ ვალდებულება სრული ინფორმაცია გამოაქვეყნებინა და რეალურად რამდენად იმოქმედა იმ დამატებითმა თქვათ რეგულაციებმა, რომელიც ეროვნული ბანკისგან უკვე მათაც ეხებათ. მიკროსაფინანსო ორგანიზაციების წმინდა მოგება გასულ წელს ბოლო 6 წლის განმავლობაში ყველაზე დაბალი იყო შედარებისთვის. 2015 წელს სექტორის წმინდა მოგება იყო 124 მილიონ 200.000 ლარი, 2014
2014-ში 79 მილიონ 800.000, 2013-ში 61 მილიონ 900.000 და 2012-ში 49 მილიონ 300.000. 2017 წლის ბოლოს კი საქართველოში 75 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ოპერირებდა. დასაქმებულთა რაოდენობით კრისტალი ლიდერია. კომპანიას 896 თანამშრომელი ყავს. მას მოსდევს რიკო ექსპრესი 342 თანამშრომლით, სხვაობას პირველ და მეორე ადგილოსნებს შორის თავადაც კარგად შეამჩნევთ და კრედიტ სერვისი პლუსი უпростоრად 325 თანამშრომლით არის ბაზარზე წარმოდგენილი. ყველაზე მეტი სერვის ცენტრი და ფილიალი კრისტალს აქვს და მათი რაოდენობა 58-ია. მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა კი გასულ წელს 794,491 სესხი გასცეს ჯამში. ყველაზე დიდი წილი მაინც სამოხმარებლო სესხებს უკავია 592,000-ზე, თითქმის 593,000 და მას შემდეგ უკვე მოსდევს ვაჭრობისა და მომსახურების სფეროში გაცემული სესხები. ნახეთ რომ ხოლმე სხვაობა სულ რაღაც 70,508. სოფლის მეურნეობის და მეტყევეობის მიმართულებით სულ 40,000 სესხი გაიცა. მიკროსაფინანსო ორგანიზაციების მიერ გაცემულმა სესხებმა ჯამში გასულ წელს $1.136 მილიონი, თითქმის 127 მილიონი ლარი შეადგინა და აქედან ყველაზე დიდი წილი კვლავ სამოხმარებლო სესხებზე მოდის. ჯამში ეს $9 მილიარდ აჭარბებს 671 მილიონ ლარზეა საუბარი. და ამინდის პროგნოზი მოვისმინოთ ანასგან, როგორი ამინდი გველის დღეს მიუხედავად წვიმიანი თბილისისა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. მიუხედავად და შეგვიძლია ვთქვათ გათვალისწინებითაც, რადგან თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით დღეს წვიმაა მოსალოდნელი. გარემოს ეროვნული სააგენტო კი უფრო დეტალურად გვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთ რაიონებიდან შემომავალი თბილი და ნოტიო ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. უმეტეს რაიონებში იწვიმებს, როგორც გითხარით, ზოგან ელჭექიც იქნება, ჩრდილო მაღალთაში მოთოვს, ზოგან ძლიერადაც. საქართველოში იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი, ზემო იმერეთსა და კოლხეთის დაბლობზე კი ძლიერადაც. დღის მეორე ნახევრიდან სანაპირო რაიონებში გაძლიერდება ქარი სამხრეთ-დასავლეთის მიმართულებით. სოხუმში 22 გრადუსი იქნება, ბათუმში 24, ქობულეთში 23 და როგორც გითხარით, ყველგან წვიმს. ასევე წვიმა მოსალოდნელი ფოთში, სადაც 21 გრადუსი დაფიქსირდება და ანალოგიური იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა ქუთაისშიც. ზუგდიდში ციწვიმებს და 22 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ოზურგეთში, ონში 16, გორში 16 და ცხინვალში 15 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. აქაც ყველგან წვიმს. მარნეულში ციწვიმებს და 16 გრადუსია მოსალოდნელი, ისევე როგორც რუსთავში, ახალციხეში 22 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ბორჯომში 21 გრადუსი იქნება, ბაკურიანში 16, ახალქალაქში 13 და სტეფანწმინდაში 7. თელავში 16 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, რაც შეეხება თბილისს, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, ახლაც წვიმს და იწვიმებს დღის განმავლობაში კიდევ რამდენიმე საათი, იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა 16 გრადუსი დაფიქსირდება. მადლობა ანა, გავდივართ რეკლამაზე და სულ რამდენიმე წუთში უკვე გიბრუნდებით ჩვენ სტუმრებთან ერთად. მე მგონი წარსადგენი არც არავინ არ არის, თუ ჩათვლიან საჭიროდ ჩვენი საეთეროს არწივები, რომელსაც კატორღული შრომა მოუწევთ, რომ ეს ყველაფერი გამართულად გაუშვან ეთერში. კიდევ ერთხელ შემოგთავაზებენ Break Times და საქმიანი დილის ანონს და შემდგომ უკვე შეგვიძლია დავტკბეთ რეკლამით, რადგან ეს ყველაფერი წარმოუდგენელია. TV Pirveliზე ხდებოდეს შემოსავლების გარეშე. ანა არიშლის სელფს და $1.157 მილიონი სელფი გადაიღო ზუსტად ეხლა. დანარჩენი კიდევ ერთხელ ვამბობ, ნახეთ და წაიკითხეთ Forbes-ის ვებზე ნინი თურქიას, ანუ Forbes Junior-ის მორიგი ძალიან მაგარი სტატია. ხოჩურის წინ კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო სტატიები გელით Forbes-ში. სულ მალე იქნებით, თუმცა მანამდე ვატყობ, რომ break time-იც მზად არის. 29 მარტს საქმიანეთი წყებენ ირაკლი ცანკაშვილი, თათია ჩაფიჩაძე და ივა მინდაძე, ზაზა აბაშიძის სტუმარი მერა ბოლქვაძე, ნუგზარ ქსოვრელი, ლაშა პაპაშვილი და გიორგი აფხაზავა. დილა საქმიანია TV Pirveliზე.
საქმიანი დილა ხუთშაბათის ტრადიციას არც დღეს დაარღვევს და ამჯერად სატრანსპორტო სექტორში მოქმედ ISO სტანდარტებზე ვისაუბრებთ. საერთაშორისო გადაზიდვების სექტორში მის როლს კომპანია Logistics Solutions-ის მაგალითზე განვიხილავთ. Logistics Solutions-ი ამჯერად კაცრად განსაზღვრული საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად მუშაობს და შედეგით შესაბამისია. დღეს კომპანია პოზიციონირებს როგორც ადგილობრივ ისე საერთაშორისო ბაზრებზე და ერთ-ერთი ძლიერი ბიზნეს პარტნიორი საპროექტო ლოჯისტიკის მიმართულებით არის. რა როლი ითამაშა კომპანიის ამ ფორმით პოზიციონირებაში ISO 9001 სტანდარტმა, სწორედ ამაზე დავიწყებთ საუბარს ირაკლი ცანკაშვილთან, რომელიც Logistics Solutions-ის გენერალური დირექტორია. Logistics Solutions არ იქნება ჩვენი საუბრის გულისხმობა ISO სტანდარტების სტილში ცხადია, მხოლოდ საუბრის ერთადერთი თემა გამომდინარე იქიდან, რომ დღეს მაქვს პატივი ირაკლი ცანკაშვილს პირველად უმასპინძლო საქმიანი დილის სტუდიაში. ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ კომპანიის 7 წლიანი ისტორიაზე და უკვე საკმაოდ სოლიდურ პორტფოლიოზე, საიმისოდ თუ ჩვენ თვალწინ როგორ გაიზარდა კომპანია და ჩამოყალიბდა სერიოზულ ჰოლდინგად სხვადასხვა ძალიან საინტერესო მიმართულებით. დილა მშვიდობის. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ჩემი პირველი კითხვა და ჩვენი ინტერვიუს ეს ნაწილი მინდა მიუძღვნა ISO-ს თემას ტრადიციულად ხუთშაბათს დილით დამსაქმებელთა ასოციაციის დახმარებით და მისი წევრების, მოგეთ, მე ძალიან მადლობელი ვარ ბატონი ელგუჯამელაძის და მთელი გუნდის, რომ არ გვაკლებენ საშუალებას და გვაქვს ეს შანსი, რომ გავიცნოთ მსგავსად თქვენი კომპანიებისა. გვაინტერესებს ISO სტანდარტების დანერგვის ისტორია თქვენი კომპანიის ჭრილში და შემდგომ აი გამოცდილების გაზიარება სხვა ბიზნესის სხვა წარმომადგენლებისთვის, რეალურად რა შედეგები, ბენეფიტები მოგიტანათ ამ ყველაფერმა. ამით დავიწყოთ. კი ბატონო, გეტყვით, ჩვენი ურთიერთობა მენეჯმენტის სისტემებთან და უზრუნველთან ასე დაიწყო უკვე 5 წლის წინ. 2013 წელს თუ არ ვცდები, პირველად მაშინ ალბათ ერთ-ერთი პირველი კომპანია ვიყავით სატრანსპორტო სექტორიდან საქართველოში, რომელმაც გადადგა ეს ნაბიჯი და დაიწყო ISO სტანდარტის დანერგვა. მიზანი ამის იყო ის, რომ კომპანიას თავიდანვე ჰქონდა აღებული გეზი იქითკენ, რომ ყოფილიყო ევროპული და დასავლური მენეჯმენტით აწყობილი სტრუქტურა, რომელიც აღიარებული იქნებოდა არა მხოლოდ როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე საერთაშორისო ბაზარზე და მოგეხსენებათ ალბათ იმის, რომ საერთაშორისო ბაზარზე იქნა აღიარებული ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის სწორი მენეჯმენტი, სწორი მენეჯმენტის სისტემა და ISO სტანდარტის არსებობა კომპანიაში. თუმცა 2013 წელს ირაკლი შემისწორეთ თუ მეშლება თქვენ შეტარებით უკვე მაინც ახალი კომპანია ხართ დაახლოებით ალბათ 2 მაქსიმუმ 3 წლის დაფუძნებული. კი ბატონო 2011 წელს დაფუძნდა Logistics Solutions. Logistics Solutions რომელიც ფაქტობრივად 2 წლის დაფუძნებულია თქვენ უკვე მიეცით სარისკო ნაბიჯი ასე სარისკოც ხარჯიანიც კი ბატონო არის EPC ამონება თუმცა ალბათ ის ხარჯი რასაც წევ ამ სტანდარტის დასანერგად თავის თავს ასე ვთქვათ სრულად ანაზღაურებს და სრული რომელი ქვეყნების ბაზრები გაიხსნა თქვენთვის სად დაგიშვეს ასე ვთქვათ პირველ რიგში როცა ამ სტანდარტის შესაბამისობა დაადასტურეთ რომ შეგეძლოთ უკვე ოპერირება პირველი ასე ვთქვათ დიდი წარმატება ალბათ იყო ის რომ ჩვენი კომპანია გახდა გერმანული Siemens-ის რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე რთული კომპანია იმისთვის რომ მოხვდე მათ ვენდორებში გახდა მათი ოფიციალური ვენდორი საქართველოსთან და მე მგონი დღემდე არის საქართველოში ერთადერთი ჩვენი კომპანია ვისაც აქვს უფლება პირდაპირ იმუშაოს Siemens-თან გააფორმოს მასთან პირდაპირ კონტრაქტები ლაპარაკი არის ლოჯისტიკაზე ძირითადად საპროექტო ლოჯისტიკაზე საპროექტო ლოჯისტიკას ორის თვითმეტყვი აუხსნი ასე ვთქვათ ეს არის მძიმე არაგაბარიტული არასტანდარტული დიდი დანადგარების საკმაოდ ძვირად ღირებული ინვენტარის ლოჯისტიკა, რომელიც არის ერთ-ერთი ალბათ ყველაზე ურთულესი სფერო და საკუთარი მოთხოვნები აქვს ძალიან სერიოზული მოთხოვნები აქვს ყველაფერი დამოკიდებული არის ძალიან ბევრ ფაქტორზე ყოველ მილიმეტრს და ყოველ მილიმეტრის მიასწრეთ სრული ამის მნიშვნელობით ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სწორ დაგეგმარებას, სწორ მენეჯმენტს. ყველაზე რთული პროექტი შეგიძლიათ თქვა რომ ეს იყო? ყველაზე რთული პროექტი და ყველაზე ალბათ მსხვილი პროექტი რაც კი საქართველოში ბოლო წლებში განხორციელებულა და განხორციელდა ჩვენი კომპანიის მიერ იყო გორის ქარის ელექტროსადგურის ქარის ტურბინების ლოჯისტიკა
და მე შემდგომ ეს არაჩვეულებრივი კადრები, ვიდეო სპორტი მოსული საბოლოო არის ეს იყო მეორე, ასე ვთქვათ, ასევე ერთ-ერთი მორიგი მსხვილი წარმატება ჩვენი კომპანიის, როდესაც ჩვენ გავხდით კომპანია Vestas Wind Systems-ის პირდაპირ კონტრაქტორები, რაც შუამოვლის გარეშე. ყოველგვარი შუამოვლების გარეშე, ზოგადად კომპანიის პოლიტიკა არის, რომ იმუშაოს პირდაპირ კლიენტებთან, იმიტომ რომ წლების განმავლობაში დაამტკიცა, რომ აქვს ამის შეძლებობას იძლევა. კი, აქვს ამისი შნო და გამოცდილება და ასევე გავხდით Vestas-ის პირდაპირ კონტრაქტორები, რომელიც ასევე ძალიან რთული კომპანია არის, იმის თუ გაიარო მათი compliance, legal compliance, ასე ვთქვათ, quality management სისტემა და ხო თორე თვე გავდიოდით ალბათ ამ პროცედურას, მანამ სანამ მივიღეთ საბოლოო ეპრუვალი. ირაკლი, მინდა მეტი ვიცოდე მიღმა ISO-ში თვითონ that group-ის შესახებ, იმიტომ რომ მე თვითონ მე რო რაღაცას გავიგებ ის რაც არ ვიცოდი ბიზნესთან დაკავშირებით ეს სასიამოვნოდ აღმოფრთოვანებ შეიძლება მთლად კარგად არ ჩანონ ახლა ჩვენი მაყურებლისთვის ამ სიტუაციაში ჩემი ამპლუადან გამომდინარე მაგრამ რეალობა არის ის რომ 7 წლის წინ თქვენს და პარტნიორების მიერ დაფუძნებული logistics solutions დღეს უკვე დიდი ჯგუფის და ჰოლდინგის ნაწილია ჩემს მიერ ვიდრე თქვენს მიერ კარგად თქვენს მიერ აი ესეც არ ვიცოდი თქვენს მიერ ირაკლის მიერ იყო თავად ეს ყველაფერი დაფუძნებული და დღეს რა ეტაპზე ვართ და დღეს ეს ჯგუფი რას წარმოადგენს? დღეს TED გრუპში რომელიც იშიფრება როგორც Transport Energy Trade, თუმცა ალბათ ცოტა ხანში უბრალოდ TED დარჩება, იმიტომ რომ იმდენად მრავალფეროვნად ვითარდებით და ბევრი ახალი იდეებია, რომ ალბათ გავცდებით მხოლოდ Transport Energy და Trades. შედის 5 კომპანია. ეს არის Logistics Solutions-ი, რომელსაც ვისაუბრეთ. არის კომპანია LS Heavy Lift-ი. განსხვავება ორივე არის სატრანსპორტო სექტორის წარმომადგენელი. პროფილი ერთი აქვს, ძირითადი პროფილი ერთია. უბრალოდ განსხვავება არის ის, რომ Logistics Solutions-ი არის forwarder-ი, ანუ ექსპედიტორი, non-asset, ანუ აქტივებს აფლობს, აკეთებს freight management-ს და LS Heavy Lift-ი არის უკვე გადამზიდავი, რომელიც ფლობს საკმაოდ სერიოზულ ავტოპარკს და მე ვიტყვი დღეს საქართველოსთვის ალბათ უნიკალურ ავტოპარკს სპეცტექნიკის, რომელსაც შეუძლია 1000 ტონამდე ტვირთების გადაზიდვა ერთიანი ტვირთის, რომელიც იქნება დაახლოებით 1000 ტონა. და ეს არ არის სრულ, რაც შედის TED გრუპში კიდევ. TED გრუპში შედის კიდევ კომპანია Geohydro, რომელიც დაკავებული არის ჰიდროენერგეტიკის სფეროში. კერძოდ არის ორი საერთაშორისო ბრენდის წარმომადგენელი საქართველოში. ერთი არის BFL Hydro, ყოფილი GE-ის შვილობილი კომპანია, ჰიდროტურბინების წარმოებელი. და მეორე არის კომპანია Subori, ამიანტი ჯგუფი, მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მილების წარმოებელი კომპანია. General Electric-ი გულისხმობთ, GE-ში General Electric-ის გულისხმობ, კი ბატონო. მარი მათი ექსკლუზიური წარმომადგენელი საქართველოში, შესაბამისად ახდენს ტურბინა გენერატორების და მილსადენების მიწოდებას მცირე და საშუალო ჰესებისთვის და ასევე უკვე დავიწყეთ ჩვენთან, ასე ვთქვათ, აქამდე იყო მარტო supervision მონტაჟი. ეხლა უკვე ნელ-ნელა ვიწყებთ ჩვენი საკუთარი ძალებით ამ ყველაფრის. აი ეს project development-ის არსებობა holding-ში ნიშნავს თუ არა რომ საპროექტო მიმართულებაც არის? სწორედ გავიგე. კი ბატონო, IC project development and industrial construction engineering-ი. Okay. რომელიც ძალიან ახალი, ასე ვთქვათ, მიმართულება და ეხლა ჯერ მხოლოდ ასე ვთქვათ ფეხს იდგავს და ვინაიდან ჩვენ თვითონ გვჭირდება ძალიან ბევრი engineering-ი, თუნდაც ჩვენი logistikისთვის, თუნდაც ჩვენი დაგეგმარებისთვის, ახლა მაგალითად რო ვაკეთებდით გორის პროექტს, მოგვიწია მარშრუტზე ძალიან ბევრი რამის გადაკეთება, ინფრასტრუქტურული ცვლილებები, მოსახლეობის გაგანიერება, მოსატრიალებელი პლატფორმების მოწყობა და ასე შემდეგ. ვინაიდან ჯერ მარტო მხოლოდ ის ფრთები, რაც გადაგქონდა, თითო იყო 57 მეტრის სიგრძეში. და ხეების მოჭრა არ დაგჭირდათ. ხეების მოჭრა არ დაგჭირდა, ხეები გადაგვაქვს, თუმცა არ ვჭრით. არ ვჭრით და არაფერს არ ვაზიანებთ. ანუ ხეების გადატანაც შესაძლებელია და შეგიძლიათ და გადაგაქვთ. კი, ვართ ჩართული ასე ვთქვათ, ახლა ხანს გადავიტანეთ, ახლა 8 ტონიანი. 8 ტონიანი ევკალიპტი, კი ბატონო. აგერ აღარ ქირაკით არის, არიჭოდა მოსული. ჩემ ფეხით მოვიდება. ძალიან საინტერესო ფრაზა თქვით, რომ შესაძლოა მხოლოდ აბრევიატურად არჩეს, იმიტომ რომ მიმართულებებს აფართოვებთ. რა იგულისხმეთ ამაში, რას აპირებთ? მაგალითად კომპანია Heavy Motors-ი, რომელიც, trade-ში შეგვიძლია რაღაცნაირად გავიყვანოთ, მაგრამ ეს იქნება
ავტოსერვისების, ოღონდ სატვირთო ავტოსერვისების ქსელი. კომპანია არის უკვე ესეთი სოფლიოში ყველაზე მსხვილი მწარმოებელი არის მისამელების Pirveli ჯგუფი, Pirveli Group, რომელსაც აქვს სათაური ბელგიაში, ბელგია ლუქსემბურგში, არის მათი ექსკლუზიური დილერი ამიერკავკასიაში. ასევე მიდის ახლა მუშაობა, რომ პორტფელი გაიზარდოს, ასე ვთქვათ. ცოტა ხანში დაიწყება პირველი სერვის ცენტრის მშენებლობა თბილისის გეზის მოპირდაპირე მხარეს. ასევე გეგმაში არის შევიძინეთ აეროპორტის გვერდზე ძალიან დიდი მიწა, სადაც აშენდება კომპანიის სათაო ოფისი, აშენდება ტერმინალი, ლოჯისტიკური ცენტრი. ამ ერთი ახალი მიმართულების თუ მთლიანად არა, ეს იქნება უკვე ლოჯისტიკის მიმართულება. არა, ეს იქნება ჩვეულებრივი კომერციული საბაჟო ზონა, არასაბაჟო ზონა, საწყობი, ტერმინალი, ლოჯისტიკური ცენტრი, ჰაბი, ასე ვთქვათ, რომელიც აშენდება დაახლოებით 25000 კვადრატზე. შეიძლება ცოტა მეტზე, ჯამში სადღაც 50000 კვადრატამდე არის ჩვენი, ასე ვთქვათ, აქტივი. ის გეგმოთ, რომ მშენებლობა დაასრულდა შესაბამისად ის ექსპლუატაციაში შევიდეს, ანუ ამოქმედდეს როგორც უკვე მართულება. მშენებლობის ანუ დაწყებას გეგმავთ ძალიან მალე, ეხლა მიდის, ასე ვთქვათ, მხოლოდ ეხლა გაფონდა, შესყიდვის კონტრაქტი და დარჩენზე უკვე ეტაპობრივად მივუყვებით და რაღაც გარკვეული პროცედურები არის გასავლელი, იგივე ვთქვათ, პროექტის მომზადება და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში იმედი გვაქვს, რომ სადღაც ერთ წელიწადში უკვე რაღაც შედეგს მივაღწევთ. იყო თუ არა დასაწყისში გარიჟრაჟზევე ისეთი სერიოზული განაცხადი, რასაც საერთაშორისო ხარისხის და მართვის სტანდარტების დანერგვა ქვია, განსაზღვრელი TED გრუპის აი ესეთი ყველა მიმართულებით ზრდისა პირადად თქვენთვის. ალბათ იყო, როგორც წეგან ვახსენე, ანუ შეუძლებელი იქნებოდა, თქვა, სხვილ ევროპელ დამკვეთებთან პირდაპირ მუშაობა ამ სტანდარტების გარეშე, თუ კომპანიის სტანდარტები და საერთო სტანდარტი არ ექნებოდა, ამიტომ ამანაც რაღაც კუთხით ალბათ თავისუფლი შეიტანა იმაში, რომ კომპანია საერთაშორისო ბაზარზე გავიდა და საერთაშორისო კლიენტები ყავს. არის ნამდვილად მნიშვნელოვანი კომპონენტი. წარმატებები მინდა გისურვო. ასევე დავამატებდი ერთ მომენტს, ახალი ასე ვთქვათ, რაც კიდევ არის სიახლე. ვიწყებთ ავტოსპორტის ხელშეწყობას. აბა გითხარით ცოტა მეტი. კი ბატონო, არის ესეთი ახალგაზრდა მბოლელი შალვა ციხელაშვილი, რომელიც აწი უკვე TED გრუპის სახელით გამოვა ამ სეზონიდან ბოლებზე. ცოტა ხანში ასევე შეიქმნება კომპანია TED Motorsport-ი, მაგრამ მაგაზე უკვე მომდენო გადაცემებში ან მომდენო შეხვედრისას ვისაუბროთ. შეთანხმება მიღწეულია ირაკლი ცანკაშვილთან, Logistics Solutions-ის დამფუძნებელი მმართველი პარტნიორი და გენერალური დირექტორი. იგი ასევე წარმოადგენს TED Group-ს, რომელიც Logistics Solutions-ის გარდა კიდევ 4 დღეს არსებულ მიმართულებას, თუმცა ძალიან ბევრ, მინიმუმ 4-5 ახალ თემაზე ისაუბრა. დეტალურ საუბარს ირაკლისთან სულ რამდენიმე წუთში იხილავთ BMG-ს ვებგვერდზე და ასევე იმ სიახლეებს, რაც კომპანიის სახელით მან დაადასტურა. კიდევ ერთხელ მადლობა მინდა უთხრა მას მოგზანებისთვის და ველით მას BMG სტუდიაში შემდგომი სიახლეებით. გავიდეთ რეკლამაზე, ჩვენ გავაცილებ სტუმარს და სუმარი გიბრუნდებით უკვე ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეებით. სადაზღვაო კომპანია უნისონის საბანკო ჰოლდინგების რეგულირების გამკაცრებას ითხოვს. ქუთაისის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში ფრანგული კომპანია ატლანტიკ ჯგუფის ელექტროგამაცხელებლების ქარხანა გაიხსნა. თბილისში ამიერკავკასიაში კრიპტოვალუტების პირველი ტერმინალი განთავსდა. ბიზნესი ახლების მეორე ნაწილით განვაგრძობთ საქმიანი დილა, სადაზღვაო კომპანია უნისონის საბანკო ჰოლდინგების რეგულირების გამკაცრებას ითხოვს. კომპანიის ხელმძღვანელი ვასილ ახრახაძე BMG-სთან ამბობს, რომ მიუხედავად საბანკო ჰოლდინგების რეგულირებისა, ბანკებს ამ დრომდე აქვთ საშუალება ინვესტიცია საფინანსო სექტორში, მათ შორის სადაზღვაო კომპანიებში ჩადონ. ვასილ ახრახაძე მიიჩნევს, რომ ეს არასამართლიან და არაკონკურენტულ პირობებს აყენებს სადაზღვაო კომპანიებისათვის, რომელთა უკანაც ბანკი არ დგას. უნისონში აღნიშნავთ, რომ სწორედ ის სადაზღვაო კომპანიები ახერხებენ განვითარებასა და მეტ მოგებაზე გასვლას, რომლებსაც ამაში ბანკები ეხმარებიან. ამასთან, როგორც სადაზღვაო კომპანიაში ამბობენ, შესაბამის საკანონმდებლო პაკეტს ამზადებენ, რომელსაც ჯერ სადაზღვაო კომპანიების ასოციაციაში წარადგენენ, შემდეგ კი უკვე პარლამენტში.
გადაწყვიტა შეიძინოს დაუშვათ ბინა მაგალითად უძრავი ხმება ან ავტოსესხი მიიღოს, ის როგორც კი აფორმებს საკრედიტო ხელშეკრულებას, პარალელურად ხდება ბანკის ჰოლდინგში შემავალი სადაზღვევო კომპანიის სერვისის შეთავაზება სავალდებულო წესით და ბანკებს ესე წოდებული კოვენანტები, ანუ დათქმები აქვს საკრედიტო ხელშეკრულებას ჩადებოდა, რომ იმ შემთხვევაში თუ ისინი არ მოახდენენ მათ სასურველ მზღვრელთან ხელშეკრულების გაფორმებას, ბანკს უფლება აქვს გადახედოს საკრედიტო ხელშეკრულებას მომხმარებელთან. შესაბამისად, მომხმარებელი ხდება უფლებაწართმეული ამ შემთხვევაში, ის იძულებულია, რომ სესხის აღების მიზნით დააზღვიოს იმ სადაზღვევო კომპანიაში, სადაც ბანკი მიუთითებს მას. ჯამურად ალბათ შემოსავლების მხოლოდ 14%-ია ბანკიდან მოზიდული. ანუ დანარჩენი არის არასაბანკო პროდუქტებიდან მოზიდული პრემიები. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი სტრატეგიაც არის, რომ წილი ბანკიდან მოზიდული პრემიის უფრო და უფრო შემცირდეს, იმიტომ რომ ის კომპანიები, რომლებიც ბანკზე არიან დამოკიდებული, რა თქმა უნდა, არ არიან დამოუკიდებელი კომპანიები. ამიტომ აუცილებელია, რომ რა თქმა უნდა ეს წილი შემცირდეს და ჩვენ 2018 წელს უკვე ჩვენი დედა კომპანიის მიერ გაცხადებულია, რომ ხდება გამოყოფა მთლიანად და 2017-18 წლიდან ფაქტიურად ალბაგი აღარ იქნება ბანკის ჯგუფში შემავალი კომპანია. სადაზღვევო პროდუქტების გაყიდვა. განსაკუთრებით ქვეყანაში, სადაც ამის ტრადიცია და კულტურა არ არსებობს, არის ძალიან რთული საქმე. და რასაკვირველია, ბანკები არის ერთ-ერთი საშუალება სადაზღვევო პროდუქტების გაყიდვის. და ბუნებრივია კომპანიებს, ვისაც აქვთ განსაკუთრებით კარგი ბიზნეს ურთიერთობა ბანკებთან. არა აუცილებლად აფილირება. ისინი ამ ნაწილში კარგად არიან. მაგრამ ეს ბუნებრივი და სწორია. მთელი სადაზღვევო სივრცის წმინდა მოგების დაახლოებით 80% ერთ კომპანიაზე მოდიოდა. ამ თემასთან დაკავშირებით კი სადაზღვევო ბაზარზე ერთიანი დამოკიდებულებაა. ბაზრის ლიდერი არდაგე აცხადებს, რომ ეს არაჯანსაღი მდგომარეობა, თუმცა ამ ფაქტორის სახსნა სხვადასხვა კომპანიას სხვადასხვაგვარი აქვს. მაგალითად, სადაზღვევო კომპანია უნისონში აღნიშნავენ, რომ ამის მიზეზი მარტივია. ყველაზე მომგებიანი და სწრაფად განვითარებადი სადაზღვევო კომპანიების უკან ბანკები დგანან. შედეგად მათთვის კლიენტების მოზიდვა გაცილებით მარტივი ხდება. სადაზღვევო კომპანია ალდაგში თავის მხრივ ამბობს, რომ მათ შემოსავალში ბანკის მიერ მოზიდული პრემიები 14%-ს არ აღემატება. ამიტომ მათი მომგებიანობა ბანკების გავლენით არ არის პროვოცირებული. სადაზღვევო კომპანიების ასოციაციაში კი აღნიშნავენ, რომ ალდაგის მომგებიანობას ძირითადად ის განაპირობებს, რომ კომპანია ჯანმრთელობის დაზღვევას არ ყიდის, რაც ყველაზე მაღალ ზარალიანია. მოხდეს გარკვეული, ასე ვთქვათ, გარკვეული რეგულაციების დაწესება. ასევე ვფიქრობთ, რომ ეროვნული ბანკის შესახებ კანონის მიათე მუხლი, რომელიც არანაირად არ ზღუდავს საფინანსო სექტორში პირდაპირ ინვესტიციების განხორციელებას, მათ შორის სადაზღვევო კომპანიებში, აქაც გარკვეული რეგულაციები არის დასაწესებელი, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ფაქტიურად გვაიგივებენ საბანკო სექტორთან, სადაზღვევო ინდუსტრიას, იმიტომ რომ ჩვენ საფინანსო სექტორს წარმოადგენთ, მაშინ, როდესაც ბანკების მოგება 700 მილიონს აჭარბებს, 700 მილიონზე მეტი არის, ხოლო სადაზღვევო ინდუსტრიის მოგება 20 მილიონს არ აჭარბებს. ვიჟელებთ განგეობაზე ერთ-ერთმა კომპანიამ დააყენა ეს საკითხი და ვერ ნახა ამ საკითხმა მხარდაჭერა, სწორედ იმის გამო, რომ არ ვთვლით, რომ ამის სუბსტანცია აქვს. ამაში მიიღო მონაწილეობა უმეტესი კომპანიები, ვინც ამაში ღებულობდნენ მონაწილეობას, არანაირი კავშირი ბანკთან არ აქვს. არ იფიქროთ ისე, რომ რაღაც ბანკის აფილირებული კომპანიების ის იყო. ეს არის ჯერ ერთი მხარე. მეორე მხარე არის, რომ ფორმალურად, აი რასაც შენ შეგიძლია, რომ შეზღუდო ან რაღაც. ეს ჯგუფები უკვე სრულიად სხვანაირად არის სტრუქტურირებული და ფაქტიურად აი ესეთი პირდაპირი ბანკის კომპანია არ არის, ამიტომ ეს არ არის შედეგზე ორიენტირებული გზა. ქუთაისის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში ფრანგული კომპანია ატლანტიკ ჯგუფის ევროპული სტანდარტების ელექტროგამაცხელებლების ქარხანა გაიხსნა. როგორც კომპანიაში განმარტავენ, საწარმო დღეში 500-მდე ელექტროგამაცხელებელ საწარმოებს და ის კვირაში ორჯერ ექსპორტზე გადის. მათ შორის საქართველოს მეზობელ ქვეყნებში. ფრანგული კომპანია ატლანტიკ ჯგუფი ერთ-ერთი წამყვანი კომპანია დასავლეთ ევროპაში და მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში 22 ქარხანას ფლობს. რაც შეეხება ქუთაისის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონას, ის რამდენიმე წლის წინ არის შექმნილი. დღევანდელი მდგომარეობით კი თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში სხვადასხვა სახის საექსპორტო პროდუქციის, მათ შორის ტექსტილის, სახურავების, ნათურების, ზეთების, საყოფაცხოვრების ტექნიკის წარმოება ხდება. ამ დროისათვის მიმდინარეობს მაკარონის ქარხნის მშენებლობაც, რომელიც მალე დასრულდება.
ქუთაისის ინდუსტრიულ ზონაში დღეს ჩვენ გავხსენით ახალი საწარმო. ეს არის ფრანგული ინვესტიცია, ეს არის ატლანტიკ ჯგუფი, რომელსაც 22 ქვეყანაში გააჩნია საწარმოები. დღეს ჩვენ ვნახეთ სრული საწარმო ციკლი, რომელიც იწყება ფოლადის ფირფიტით, იწყება ძალიან მარტივი მასალებით და სრულდება მაღალი პროდუქტით, მაღალი ღირებულების პროდუქტით. ეს არის წყლის გამაცხელებლები, რომლებიც ჩვენი ქვეყნიდან უკვე ექსპორტზე გადის, როგორც ევროპაში, ასევე ჩვენს მეზობელ ქვეყნებში. მინდა აღვნიშნო, რომ დღეს საწარმოში 45 მილიონ ლარზე მეტი არის ინვესტირებული. ატლანტიკ საქართველო, ეს არის 100% ფრანგული ინვესტიცია საქართველოში. ატლანტიკ საქართველო აწარმოებს ელექტროგამათბობელ ბაკებს, რომელიც ექსპორტზე გადის ევროპასა და დსთ-ს ქვეყნებში. ინვესტირებულია 17 მილიონ ევრომდე ინვესტიცია, დასაქმებული არის 120 საქართველოს მოქალაქე, პირდაპირი დასაქმები. ამ უახლოეს მომავალში იგეგმება მეორე ხაზის დამატება, რაც გაორმაგებს პროდუქციას. თბილისში ამიერკავკასიაში კრიპტოვალუტების პირველი ტერმინალი განთავსდა, რომელიც კომპანია TPS Securities ტერმინალის გარდა მომხმარებლებს კომპანიის ვებ გვერდიდან შეუძლია სხვადასხვა კრიპტოვალუტის შეძენა. ტერმინალი კოსტავა 71 ნომერშია განთავსებული. ეს არის თბილისის ტერიტორიაზე და ზოგადად ამიერკავკასიის ტერიტორიაზე პირველი ტერმინალები, რომლის მეშვეობითაც კლიენტებს შეუძლიათ მიიღონ კრიპტოვალუტების საკუთარ ანგარიშებზე, ნაღდი ფულის მეშვეობით. ამ მომენტისთვის კლიენტებს შეუძლიათ ბიტკოინის და ლაითკოინის შეძენა, თუმცა უახლოეს მომავალში იგეგმება სხვა კრიპტოვალუტების დამატებაც. ეს კრიპტოვალუტები იქნება რიპლი, ბიტკოინ ქეში, ეთერიუმი და ასე შემდეგ. ლისი დეველოპმენტს და კურორტ კოხტამიტარბის ახალი გაყიდვების ოფისი აქვს. ჭავჭავაძის 22-ში დაინტერესებულ პირებს შესაძლებლობა ექნებათ ადგილზე დაათვალიერონ აპარტამენტების შიდა ინტერიერები და გამოყენებული მასალები. საგანგებოდ შეირჩა ოფისის ფასადის და სრულად კომპანიის კონცეფციას მოერგო 20-80-ზე გამწვანების კოეფიციენტის ნაწილში, სადაც ტერიტორიის 80% სწორედ მწვანე გარემოს უკავია. ასევე შოურუმში წარმოდგენილი იქნება როგორც კოხტამიტარბის საცხოვრებელ კომპლექსში არსებული აპარტამენტების ასლები, ასევე მწვანე ქალაქი ლისე ბინის ინტერიერის დიზაინი. ვეცადეთ გადმოგვეტანა მთავარი კომპანიის კონცეფცია, რაც 80-20-ის კონცეფცია ქვია. როგორც მოგეხსენება, ჩვენ 20%-ზე ვათავსებთ შენობებს, ხოლო 20%-ს უფრო გამწვანებას. აქაც ვეცადეთ მაქსიმალურად აგვემწვანებინა ჩვენი გარემო და ჭავჭავაძის გამზერზე მთლიანად ჩვენი ოფისის გაყიდვების ფასადი დაკიდებული ბაღებით გავამწვანეთ. პროექტის ფარგლებში მოიაზრება სასტუმროების კომპლექსი და აპარტამენტები. თქვენ ამჟამად იმყოფებით კომპანიის ახალი გაყიდვების ოფისში თბილისში ჭავჭავაძის გამზერზე. მოგეხსენებათ, რომ კომპანია საბოლოო პროდუქტის სახით მომხმარებელს სთავაზობს გასაღების ქვეშ სრული რემონტით და ავეჯით და ტექნიკით საბოლოო პროდუქტს. ზაფხულისათვის სამზადისის დასაწყებად ჯერ ძალიან ადრეა, მაგრამ საინტერესო ამბების სეზონი ფაქტია იხსნება. თბილისი Open Air 2018-ზე ჩამოსასრული სტუმრების სიას სულ რამდენიმე წუთში ნინო ლონგურაშვილი გაგვაცნობს. ფესტივალის მასპინძელი წელსაც ლისი Wonderland-ია და დილა მშვიდობის რას ამზადებს საოცრებათა სამყარო მელომანებისათვის სამდღიანი ფესტივალის ფარგლებში. რა თქმა უნდა, დეტალურად ისე გავაგრძელებთ ამ შესანიშნავი ნინი დილა მშვიდობის რას გვიმზადებს თბილისის Open Air 2018-ში? დილა მშვიდობის ანა, მოგესალმები, მივესალმები ჩვენ მაყურებელსაც. თბილისის Open Air 2018 22-23 და 24 ივნის ფესტივალის მიმდინარე მისამართზე ლისის ტბიდან კვლავ 2 კილომეტრში ლისი Wonderland-ში გაიმართება. ზაფხულის ცხელ დღეებში თბილისის ერთ-ერთი ყველაზე დიდი რეკრეაციული ზონა 60-ზე მეტ არტისტს უმასპინძლებს. მათ შორის კი არიან ქართველ და უცხოელ მუსიკოსებთან ერთად მთავარი გამომცვალები არიან 22 ივნის კაიაკატა. მე რამდენი ღამეს, მე რამდენი დღეს, მე რამდენი დილას ან და შუა დღეს, მე რამდენი რამე, მე რამდენი დეს, არ რამდენად მინდა ესო გათავდეს, მე რამდენი
23 ივნისის გამომცვლელია მოლოკო. You solace, you know I care, but it's so cold and I don't know. ფესტივალის ბოლო დღეს 24 ივნის მსმენელების წინაშე ტომ ოდელი წარსდგება. მუსიკოსების სია საკმაოდ მიმზიდველია. უცხოელ შემსრულებლებთან ერთად 3 დღის განმავლობაში ლისზე ქართველი არტისტებიც დაუკრავენ ისეთები, როგორებიც არიან მაგალითად ბაჩო, თომა, გიო შენგელია და სხვები. ფესტივალის სტუმრებს 4 განსხვავებულ სცენას შეუზღუდავ მუსიკალურ ჟღერადობასა და უამრავ სახალისო და გასარდობ აქტივობებს შესთავაზებს. ფესტივალზე მოსულ მსმენელს თბილისი Open Air 2018 საფესტივალო ქალაქში სრულად გამართულ ინფრასტრუქტურას დაახვედრებს. საკუთრებით დიდი მნიშვნელობა ყველას თავისი ჰედლაინერი იყოს ახლა ვიღაცისთვის ავალონია გარდენ სტეიჯზე და ვიღაცისთვის ტომოდელია მეინ სტეიჯზე და ვიღაცისთვის რა ვიცი აი ისმერო შეხებოთ ხა იქ მაგალითად ყველა თავისას იპოვეს ახლა სუპერფლუ იქნება ეგ თუ რა ვიცი კაიაკატა არის ямაკატა როიზი მერფი ყველაზე მთავარია მსმენელი და დრაივი და გარემო და არა არტისტები. ამიტომაც შეატყობთ რომ ჩვენ აქცენტი ყოველთვის გვაქვს ამაზე. ინტერესი ფესტივალის მიმართ წელს ისევე როგორც წინა წლებში ძალიან დიდია. ტურისტული ნაკადის შემოსვლა დაგეგმილია შემდეგი მეზობელი ქვეყნებიდან აზერბაიჯანი, სომხეთი, ირანი, უკრაინა, რუსეთი და თურქეთი. გამომდინარე იქიდან რომ ამიერკავკასიაში ყველაზე დიდი მუსიკალური ფესტივალია, ყოველწლიურად 50000-ზე მეტი ადამიანი ესწრება, საიდანაც 5000-ზე მეტი ტურისტია. Pirveli Open Air 2018 წელს 22-23-24 ივნის ლისი ვანდერლენდში გაიმართება. წელს წარმოდგენილები ვართ 4 სცენით და კიდევ უფრო მრავალფეროვანი მუსიკალური მიმართულებებით. გუშინდელი დღიდან 16 აპრილის ჩათვლით მხოლოდ შეზღუდული რაოდენობის 1500 სამდღიანი აბონემენტი გაიყიდება, რომლის ფასი 110 ლარია. ამ პერიოდში TBC ბანკის ნებისმიერი ბარათის მფლობელებისთვის იმოქმედებს 20%-იანი ფასდაკლება. აბონენტის საბოლოო ფასი კი 170 ლარია. დღიური ბილეთების გაყიდვა კი უკვე 17 აპრილიდან დაიწყება. თბილისი Open Air ყოველწლიური მუსიკალური ფესტივალია, რომელსაც წელს პირველად დაფინანსება ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში გამოეყოფა. და კიდევ ერთი ალბათ მნიშვნელოვანი ამბავი, რომ BMG იქნება საინფორმაციო პარტნიორი. თბილისი Open Air-ის ეს ჩვენთვის პატევი არის და დიდი ვალდებულებაც, რომ Open Air-ის დაუდგომელ ინიციატორებთან და მესეურებთან ერთად 2018 წელს ვიყოთ მათი საინფორმაციო პარტნიორები და დამდგენელი. საქმიანობის მოყოლებს არ მოვაკლებთ არც იმ შესაძლებლობას, რომ გქონდეთ სრული ინფორმაცია იმაზე, თუ როდის და სად შეიძლება განტვირთვის დღეები მოიწყოთ ივნისში კონკრეტულად Open Air-ს. ერთიანი ეროვნული გამოცდების სტუდენტთა საგრანტო კონკურსის საერთო სამაგისტრო გამოცდისა და მასწავლებლის კომპეტენციის დადასტურებისათვის რეგისტრაციის დასრულებამდე 2 დღეზე ნაკლები რჩება. 2018 წლის ერთიან ეროვნულ გამოცდებში მონაწილეობის მსურველებმა რეგისტრაცია ელექტრონულად შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე 30 მარტის 18 საათამდე უნდა გაიარონ. ამდენმა აბიტურიენტმა გაიარა ამ დროისთვის რეგისტრაცია და ზოგადად რა სიახლეებიელით მათ გამოცდებზე თემაზე საუბარს თათია ჩაფიჩაძე სტუმართან ერთად გააგრძელებს. თათიას მივესალმები დილა მშვიდობის და წარმატებულ ეთერს უსწრებთ. დილა მშვიდობისა პირველადი რეგისტრაცია როგორც უკვე ითქვა 30 მარტს საღამოს 18 საათამდე გაგრძელდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ვინც ამ დრომდე პირადი მონაცემების შეტანასა და ჩასაბარებელი საგნების არჩევის ჩამონათვლის შესახებ განაცხადს არ დააფიქსრებს, დროის ამოწურვის შემდეგ გამოცდებში მონაწილეობის საშუალება უბრალოდ აღარ მიეცემათ. თუმცა რაც შეეხება საგანმანათლებლო პროგრამების ჩამონათვალში ცვლილებების შეტანა, ამის საშუალება აპლიკანტებს კიდევ რამდენიმე თვის განმავლობაში ექნება. წერდა ამ თემაზე ვაგრძელებთ საუბარს შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე ივა მინდაძე იმყოფება ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოდით პირველ რიგში რომ დავიწყოთ, ამ დროისთვის რამდენმა გაიარა რეგისტრაცია და რამდენია ჯამურად ვაკანტური ადგილი.
დღეს აი ამ წუთში დაახლოებით 33,000 აბიტურიენტმა ცოტა მეტმა გაიარა რეგისტრაცია, ანუ დააფიქსირა თავისი სურვილი, რომ მიიღოს მონაწილეობა ერთიან ეროვნულ გამოცდებში, დააფიქსირა ქალაქი, რომელსაც საგამოცდო ქალაქში აპირებს გამოცდის ჩაბარებას და გააკეთა არჩევანი საგნების ჩამონათვალი, მონიშნა ის ფაკულტეტები თუ საგანმანათლებლო პროგრამები, რომლის ჩაბარება სურს და მათი რაოდენობა არის 33,000. მართალი რომ ვთქვა, ველოდებით მეც. და დღეს და ხვალ 6 საათამდე აქვთ ამის საშუალება. ამის შემდეგ ვეღარ დარეგისტრირდებიან ვერც მაგისტრობის სურვილები, ვერც აბიტურიენტები, ამიტომ ყველას მოუწოდებს, ვისაც გაზრახული აქვს წელსაფხულს გამოცდების ჩაბარება, იჩქაროს და ბოლო წამისთვის ნუ გადადებს. შენელებული ტენდენცია არ არის, ასე ვთქვათ, მზარდი, როგორც ვიცი 47,000 ადგილზეა ჯამურად საუბარი და 33,000 აბიტურიენტს აქვს განაცხადი, ხო, ორწლები. სტუდენტთა ჯამური რაოდენობა ადგილების უნივერსიტეტები, რასაც თავაზობენ ჩვენ აბიტურიენტებს, უკვე რამდენიმე წელი აჭარბებს სურვილთა რაოდენობას. და მზარდია ეს ტენდენცია ნამდვილად. დაახლოებით 47,000 ადგილი არის და ამდენი აბიტურიენტი ნამდვილად არ გვეყოლება. თუ წინა წლებს შევხედავთ, მგონია რომ აბიტურიენტების რაოდენობა სადღაც 40,000-მდე გაიზრდება ამ 2 დღის განმავლობაში და კიდევ ერთხელ ბოლო წუთამდე ნუ გადადებთ რეგისტრაციას. რამეთ დღეს ხვალ დილით დარეგისტრირდით, არიან აბიტურიენტები, ვინც 17 საათსა და 55 წუთზე იწყებენ ამ პროცედურას. ბოლო წუთებს უნდა ვალოდებით და ნუ ჩავიგდებთ თავს საფრთხეში, ვისაც რა თქმა უნდა სურს რომ გამოცდებში მიიღოს მონაწილეობა. კიდევ ერთი თემა, გასულ კვირას უბრალოდ საუბრობდით თამარ სანიკიძესთან ერთად უნივერსიტეტების ავტორიზაცია აკრედიტაციის პროგრამაზე, ვიცით რომ ეს პროცესი აქტიურად იწყება. რა ბედიელით იმ სტუდენტებს, როდამდე შეეძლებათ სტუდენტებს პროგრამების შეცვლის საშუალება სადამდე ექნებათ და იმ შემთხვევაში თუ ვერ გაიარა მათმა უნივერსიტეტმა მათმა პროგრამამ აკრედიტაცია ამ დროის განმავლობაში რა ბედიელით მათ? კი ბატონო. ხვალ თავდება რეგისტრაციის ძირითადი პირველი ეტაპი. ამის შემდეგ აბიტურიენტები ვეღარ დარეგისტრირდებიან, მაგრამ აბიტურიენტებს, უკვე დარეგისტრირებულ აბიტურიენტებს ექნებათ საშუალება, რომ შეცვალონ საგნებში ჩამონათვალი, ან ენა შეცვალონ 15 მაისამდე. ეს არის მეორე ეტაპი. მაგრამ რაც შეეხება თქვენ შეკითხვას პროგრამების ცვლას, ფაკულტეტების ჩამონათვალში, უმაღლესების ჩამონათვალში ცვლილებების შეტანა შეიძლებათ აპელაციის პროცესის დასრულებამდე, ანუ დაახლოებით 15 აგვისტომდე დაახლოებით. აგვისტოს პირველ დეკადაში იწყება როგორც წესი აპელაცია და აი ამ პერიოდში 15 აგვისტომდე დაახლოებით შეიძლებათ ჩამონათვალში ცვლილებების შეტანა. აქვე ყველას ვთხოვ, აი მართგულწრფელად ვთხოვ, რომ ყურადღებით ადევნონ თვალი პროცესებს, რადგან აკრედიტაცია შეიძლება შეუჩერდეს, ან ავტორიზაცია რომელიმე უმაღლესზე ცხადია ამ უმაღლესში ვერ ჩაირიცხება, მაშინ თუ ამ მიმართულებაზე ვერ ჩაირიცხება აბიტურიენტი, შეიძლება რომელიმე პროგრამას აკრედიტაცია მიენიჭოს და დაემატოს და გაჩნდეს ახალი რაღაც შესაძლებლობა, რომელიც შეიძლება საინტერესო იყოს ამა თუ იმ აბიტურიენტისთვის, ამიტომ ყურადღებით თვალყური ადევნონ ჩვენ ვებგვერდსაც, აკრედიტაციის სამსახურის ვებგვერდსაც, რადგან ჩვენ ყისიერად გამოვაქვეყნებთ ამ ინფორმაციას და ვეცდებით რომ ცოცხალი პროცესია და მიმდინარე, ასე ვთქვათ, შემონაწილე გამოაქვეყნეს. მე რამდენადაც ვიცი, ბევრი უმაღლეს უწევს ახლა აკრედიტაციას, აკრედიტაციის ცენტრი აპირებს არაგეგმიურადაც უნივერსიტეტების შემოწმებას, არ ვიცი რომლის და როდის, მაგრამ როგორც კი გვექნება რამე ინფორმაცია იმ წუთშივე მივაწვით აბიტურიენტებს და ამიტომ გარკვეული კორექტივები მათ ჩამონათვალს შეიძლება შევიდეს. შეგვიძლია თქვათ უკვე გამოკვეთილი ტენდენცია, რომელი პროფესიებზე იქნება ყველაზე დიდი კონკურსი წელს, რა შეგვიძლია? დაბეჯითებით ამას 16 აგვისტოს გეტყვით, როდესაც დასრულდება ეს პროცესი. ზოგადი შთაბეჭდილება, რომელიც წლიდან წლამდე მე პირადად არ შემცვლია, არის ის, რომ ძალიან პოპულარულია ეკონომიკურ ბლოკს ვეძახით. ეკონომიკა, ბიზნესი და ადმინისტრაცია. აი ეს მიმართულება სხვა სახელწოდება აქვს ამ ფაკულტეტებს, სხვა უმაღლეს, სხვა მიმართულებაზე, მაგრამ აი ეს ბლოკი ძალიან მომხიბვლელი არის ბევრი აბიტურიენტისთვის და ფიქრობენ, რომ ალბათ დასაქმების კარგი შესაძლებლობები აქვთ, კარიერული შესაძლებლობები აქვს ამ მიმართულებით, ამიტომ ფიქრობ, რომ ეს
ეს ასე ვთქვათ ისეთი მკვეთრად გამოხატული ლიდერი არის. კი ბატონო, ადრეც მიკითხავს და კიდევ ერთხელ მინდა კითხოთ წელს რა მდგომარეობა უფასო ჩამონათვალში, ანუ თუ არის მოთხოვნა ისეთ პროფესიებზე, რომელსაც აფინანსებს სახელმწიფო. უფასო არაფერია ჩემი ვერსიით, მაგრამ არც ამ ეგრეთ წოდებულ უფასო ფაკულტეტებს ამტკიცებს მთავრობა, ჯერ არ არის დამტკიცებული, ამიტომ წინასწარ თქვა ძნელია, თუმცა მე პირადად დიდ ცვლილებებს არ ველოდები ამ მიმართულებით, დაახლოებით იგივე სურათი გვექნება სავარაუდოდ, ნამდვილად არ არის ეს ჩვენი განსაცდელი, არ ჩვენი ცენტრის. მგონია, რომ იგივე სურათი იქნება, რაც შარშან, იგივე ფაკულტეტები, იგივე მიმართულებები მიიღებენ აი ამ ეგრეთ წოდებულ მოხდებიან ამ უფასო ფაკულტეტების ნუსხაში. გაიზარდა ინტერესი ამ მიმართულებით. უფასო ფაკულტეტები არის საბუნებისმეტყველო მეცნიერებები, ფიზიკა, ქიმია არის საინჟინრო, აგრარული, ეს ბლოკი არის, რომელიც მიმართ ინტერესი ნაკლები იყო. მე მგონია, რომ ეს ინტერესი ორი ფაქტორით არის გამოწვეული. ერთი, რომ უფასო მომხიბლელი ხდება, რადგან ბევრს უჭირს ამ სწავლის საფასურის გადახდა და მიზნად თუ აქვს დასახულეს ცუდ ვარიანტში. რაღაც ფურცლის მოპოვება, რომელსაც დიპლომი ქვია, აქეთ მიუწევს გული, მაგრამ არის მეორე ჯგუფი, რომელიც მგონია უფრო ბევრად საინტერესოა, რომელსაც დაინახეს დასაქმების პერსპექტივა, რადგან აგრარულ სექტორში, საინჟინრო სექტორში და ამ მიმართულებაში გაჩნდა ჩემი გადასახედიდან, ვფიქრობ, რომ ამ სტუდიაში ბევრმა ადამიანმა იცის უკეთესად სად არის დასაქმების შესაძლებლობა, მაგრამ ვფიქრობ, რომ აქაც გაჩნდა გარკვეული პერსპექტივა და ეს მყისიერი რეაქცია მოახდინა აბიტურიენტმა. ამიტომ ბევრი არის, ვინც დასაქმებას სწორედ აგრარულ საინჟინრო სფეროში ხედავს, რაც ძალიან მისასალმია. კარგი, და გადავიდეთ ცვლილებების ნაწილზე, წელს რა ცვლილებები ელით აბიტურიენტებს, რომლებიც გავლენ გამოცდებს და ვიცით, რომ ზოგად უნარებში და ქართულ ენაში არის გარკვეული ცვლილებები, კიდევ ერთხელ განუმარტავ ჩვენს მაყურებელს, რაზეა საუბარი. პირველ რიგში ჩვენ ვებგვერდზე დეტალურად და ვურჩევ, რომ იქ წაიკითხოს. რადგან შეიძლება რამე გაურჩევს, ორი ცვლილება არის ძირითადი, რაც შინაარსობრივ ხარეს ეხება. პირველი არის ზოგადი უნარების გამოცდის ფორმატში, როდესაც ანალოგიების ბლოკი, აი სადაც წყვილები იყო სემანტიკური და უნდა მიმართება დაედგინა აბიტურიენტს წყვილებს შორის, ის დაუკავშირდება წასაკითხ ტექსტს. ანუ თუ აქამდე იზოლირებული სიტყვები იყო მოცემული, ახლა აბიტურიენტს შეიძლება კონტექსტის გათვალისწინებით, ტექსტში მოცემული ინფორმაციის გათვალისწინებით უპასუხოს ამ დავალებას და ვფიქრობ, რომ ეს დაეხმარება აბიტურიენტს უკეთ გაიაზროს ტექსტიც და თვითონ ეს მიმართებებიც უკეთ დაინახოს. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილება არის ალბათ. რაც შეეხება ქართულ ენაში ცვლილებას, აქ შეეხო ცვლილება შეფასების სქემას. თუ აქამდე აი თხზულება არგუმენტირებული ესეს ნაწილი ფასდებოდა 20 ქულით, ახლა შეფასდება 24 ქულით და აქცენტი გადავა მეტი აქცენტი იქნება არგუმენტირებაზე, მსჯელობაზე, საკუთარი პოზიციის გამოხატვაზე, ჩამოყალიბებაზე, რაღაც კრიტიკულ აზროვნებაზე. ხოლო რედაქტირების დავალება გახდება 16 ქულიანი. კი ბატონო, და წელს რამდენადაც ვიცით, აბიტურიენტებს შესაძლებლობა ექნებათ გამოცდას საკუთარი კალმებითაც მივიდნენ, აი ამ შემთხვევაში როგორ დარეგულირდება ყველა დახვდებათ მეტ კალმები, ანუ როგორ იქნება ეს პროცესი. დავხდებათ ცხადია, ეს რამდენად დიდი ცვლილებაა მართლა თქვა, არ ვიცი და ხა ეგეთი რევოლუციური არის. არის, იმიტომ რომ ძალიან ხშირად იყო რაღაც პრობლემები ამ თემაზე და სწორედ ამიტომ დაუშვით მე მგონი ეს გამონაკლისი წელს. კალმისტრები ცხადია დახვდება თითოეულ აბიტურიენტს და ჭარბად, როგორც ყველა წინა წელს იყო, გელიანი ეგრეთ წოდებული ტუშის კალამი, რომლის სისქესაც აქვს მნიშვნელოვანი 0.5-დან 0.7 მმ-მდე უნდა იყოს. და იმიტომ გამეცინა, რომ აქამდე რამდენი მილიონი ქაღალდი გვაქვს წაკითხული სკანერით, აი მართლა ძალიან ბევრი, იმიტომ რომ ძალიან დიდ რიცხვებზე ავდივარ და არც ერთ შემთხვევა არ მქონდა, როდესაც ვერ წაიკითხა თქვა. ამიტომ ეს უფრო სუბიექტური განცდის პრობლემა მგონია, მაგრამ ესეც რომ შეუმსუბუქოთ აბიტურიენტებს, ეს მნიშვნელოვანია. ცხადია, აბიტურიენტებს აქვს საშუალება თავისი საკუთარი, ასე ვთქვათ, კალამი შემოიტანონ გამოცდაზე. ყურადღება უნდა მიაქცენ, რომ ეს არ იყოს ჩვეულებრივი კალმისტარი, თქვენ რაც ხელში გიჭირთ, ის არ გამოდგება. ეგრეთ წოდებული ტუში ან გელის, ხო, მეორე სახელით ვიცი, ესე. კი ბატონო. კარგი, მოკლედ ყველა პირობა აქვთ იმისთვის, რომ მივიდნენ გამოცდაზე ჩააბარონ. წარმატებებს უსურვებ მათ, წარმატებებს გისურვებ თქვენც და მეც ვიქონიებ, რომ უკვე შედეგებით შეგვეძლება ამ სტუდიაში შევაჯამოთ ერთიანი ეროვნული გამოცდები 2018 წელს. კიდევ ერთხელ სამჯერით თქვენ დღეს
ხვალ შეწყდება რეგისტრაცია, ძირითადი ნაწილი რეგისტრაცია, ვისაც სურვილი აქვს და განზრახული აქვს გამოცდების ჩაბარება, დღეს და ხვალ 6 საათამდე უნდა გააკეთოს განაცხადი. იმედი მაქვს გაითვალისწინებენ ჩვენი აბიტურიენტები. ივა მინდაძე პასუხობდა საქმიანი დილის შეკითხვებს. მადლობა თათია ჩეფეჩაძეს და ივა მინდაძეს, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილეს. წარმატებებს უსურვებ აბიტურიენტებს, მათ შორის მარჩევანისას, რომელსაც ისინი ახლა აკეთებენ საომავლო უკვე საქმიანობისათვის. წარმატებები მათ გამოცდაზე და დარძნულგვარ ბევრ საინტერესო ამბავს გაგვიზიარებენ ისინი უკვე მომავალში. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება წინ და დაგიბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. მწვანე ქალაქი, კომპაქტური ქალაქი, კარგად შეკავშირებული ქალაქი, ეს თბილისის განვითარების გეგმის სამი ძირითადი მიმართულებაა. მიმართულებები არა, მაგრამ აი გეგმა ძალიან ბევრი პუნქტის მიხედვით თბილისის მერიამ დაიწუნა მე-6 ეტაპამდე მისული სამწლიანი მუშაობის შედეგი, რომელიც რამდენიმე მილიონი ხარჯით შესაძლოა მხოლოდ ფურცელზე დარჩეს. მერიის საბოლოო გადაწყვეტილება ჯერ კიდევ უცნობია, თუმცა მოლოდინი რაიმე რადიკალური ცვლილებისა პრაქტიკულად ჩვენ პირადად ყოველ შემთხვევაში არ გვაქვს. პროექტის შესახებ CT ინსტიტუტის საქართველოს დირექტორი საჯარო საბოლოო პრესკონფერენციამდე რამდენჯერმე სტუმრობდა ჩვენ საქმიან ეთერს, დღეს კი როგორც დილით, სისხამდილით ჯერ კიდევ 8 საათზე დავაანონსე. ზაზა აბაშიძე ამ შემთხვევაში მას პინძლობს ბატონ მერაბ პოლუქაძეს, რომელიც ამ გეგმის პროექტის თანაავტორი, ჩვენთვის გამორჩეული რესპონდენტი და ასევე ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული არქიტექტორი გახლავთ ჩემო ბატონო. მე მივესალმები ჩვენს თანაწამყვანს ზაზა აბაშიძეს და დილამშვიდობით ბატონო მერაბ. მოგესალმებით, მეც გიორგი, პრინციპში სამივე ის კომპონენტი, რომელიც ჩვენ ჩამოთვალეთ თბილისის მერიისთვის არ აღმოჩნდა საკმარისი იმისთვის, რომ გეგმა, ასე ვთქვათ, პირდაპირ მიეღო და მას უკვე მრავალი დიდი ხნის განმავლობაში ჯერჯერობით უყურებდა, ხოლო სავარაუდოდ დღეს გავიგებთ საბოლოოდ თუ რა პასუხს გაგვცემენ, მიიღებენ თუ არა არსებულ მე-6 ეტაპს. მე ეჭვი მაქვს, რომ სწორედ სამივე სვეტზე ექნებათ მან თავიანთი მოსაზრებები და სავარაუდოდ კრიტიკული, სწორედ ამ მიმართულებებს განვიხილავთ, როგორც უკვე შენ თქვი დღეს ბატონ მერაბთან ერთად და მე მივესალმები მას კიდევ ერთხელ. ბატონო მერაბ, სანამ ამ კონკრეტულ კითხვაზე გადავალ, მოდი საბოლოოდ თავიდანვე რომ შევაჯამოთ ეს ნაწილი, რა მოლოდინი გაქვთ დღეს თბილისის მერიისგან, გონიათ თუ არა რომ ამ მე-6 ეტაპს ჩააგდებენ, ასე ვთქვათ და უარს იტყვიან მის მიღებაზე. ვერაფერს გეტყვით, ახლა ძნელია ამისი ამოცნობა. თუმცა ჩვენ ვართ დარწმუნებული ნაშრომში. მასზე ყველა ის კონცეფცია და ყველა ამ განხილვებზე რაც ყოფილა აქამდე კონცეპტუალურ საკითხზე არ არის არც ერთი შენიშვნა. მე ასეთი არ მინახავს, 3 წელია ხო მიმდინარეობს. არც ერთი კონცეპტუალური შენიშვნა. თუ კი ლაპარაკია ტექნიკურ მხარეზე და შეიძლება ასეთ დიდ ნაშრომში ასეთი იყოს როგორც წესი,
დღევანდელი მიწათსარგებლობის რუკაზე მე დღეს ვაჩვენებ მათ საერთოდ როგორ სარგებლობენ ნახავენ ისინი 1500-ზე მეტი ასეთი ტექნიკური ეს არის იმიტომ რომ ეს გახლავთ დიდი დოკუმენტი და თან გახლავთ 10000-იან მასშტაბში როგორც წესი ასეთი ტექნიკური შენიშვნები თუ ტექნიკური ხარვეზები ვერასოდეს ბოლომდე ვერ გასწორდება, იმიტომ რომ ყოველთვის მიდის ცვლილება, საკადასტრო ზონის ცვლილება, ან თქვათ რაღაცა დავალების გაცემა. ეს მუდმივად როგორც მორიგი გეგმა უნდა ახალდებოდეს. და ასე დროს სამსახურს უნდა კონდეს წესი, ხერხი და მეთოდი, როგორ იქცევა და არსებობს ამის ხერხი. დასაკითხია 57-ე დადგენილება, 59 სივრცითი მოწყობის კანონი და არსებობს ასეთი ხერხი და წესი და მეთოდი და დარწმუნებული ალბათ ამით სარგებლობენ, ასე ტექნიკური ხარვეზები, რომელიც მუდმივად არის, უნდა კონკრეტულად განიხილონ და კონკრეტული განხილვის შედეგად გასცენ საპროექტო დავალება. სანამ შინაარსზე კიდევ უფრო მეტად გადავალ ამ თემებში უშუალოდ ბოლო შეხვედრაზეც გაიჟღერა თან არაერთხელ და დაპირისპირებაც კი მოყვა. რამდენად გქონდა თქვენ კომუნიკაცია, წესიერი კომუნიკაცია მერის ახალ ადმინისტრაციასთან საქმიან ნაწილში თუ გადაიკვეთეთ ასე ვთქვათ და თუ მოხდა ამ არა კამერების წინ არამედ სამუშაო შეხვედრაზე იდეების შეჯერება და იქ პირველ რიგში ამ კამათი და აზრის გასვლა გამოსვლა. თუ ეს კომუნიკაცია მძიმედ და საკმაოდ ისე იშვიათად ეს კომუნიკაციები მოგახსენებთ კამათითაც მიმდინარეობდა გულწრფელად რო გითხრათ პარალელურად ამისა მაგრამ თავარი რაც მინდა თქვით არაერთხელ გაგვიცხადებია ბოლო დღეებში ჩვენ პრეზენტაცია იმისა ეს ნაშრომი რას წარმოადგენს მერის წინაშე არ გაგვიკეთებია ამ ბოლო პერიოდში შევნიშნე ახალგაზრდა საკრებულოს წევრებს ძალიან ბევრი მოსაზრებები გაუჩნდათ არამდარგის სპეციალისტ ძალიან სასიამოვნოა კაცო რაც მეტი ხალხი ჩაერთვება რაჯობია უსამართლო დღეს ვაჩვენებთ მათ კონკრეტულად რატო მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა რას ყვიტავს მასზე არის პასუხი გაცემული საზოგადოებამ ბევრმა იცის ამ დარგის სპეციალისტებმა არის შემდეგი ეტაპის პროექტები რომელმაც უნდა დააკონკრეტოს ეს ამოცანები მთელ მსოფლიოში ესეა თბილისში კი არ არის მარტო ამიტომ ჩვენ ასად გულწრფელად და არა ნიშნის მოგებით აუხსნით საზოგადოებას რა კეთდება რის მერე რა ნაბიჯი უნდა გადაიდგას და სამოქმედო გეგმაზეც როა ბევრი კრიტიკა სამოქმედო გეგმა ესმის ვისაც გაუკეთებია რეგულირების გეგმა 2-3 მაინც და მიწათსარგებლობის გეგმა იცის რა არის მან იცის რა ნაბიჯები უნდა გადადგას აი პრინციპში როდესაც მე უსმენდი ეს ჩვენ მქონდა რაც ლაივში გავუშვით ეს თელი ეს შეხვედრა ილია ელოშვილმა არაერთხელ განაცხადა იქ უშუალოდ შინაარსობრივ ნაწილზე რო გადავიდეთ მაგალითად გამწვანებაზე მან არაერთხელ ახსნა რომ გენგეგმის მოქმედი კონცეფცია შეიცავს ამ მიმართულებით პრობლემებს და სწორედ ერთ-ერთი მიმართულება ეს იყო რასაც მერის შეგვიძლია თქვა რომ ახალი ადმინისტრაცია და ალბათ მათ შორის ახალი მერიც რომელიც უკვე მკაფიოდ აქამდე თუ რაღაც ორაზროვნად მისი მოადგილეები ჩანდნენ ძირითადად ახლა ისიც ასე ვთქვით კრიტიკოსთა ხარეს გადავიდა აი გამწვანებაზე რომ ვისაუბროთ რამდენად მართებული არის ამ შემთხვევაში თბილისის მერის შენიშვნები და რა პასუხი შეგვიძლია გავცეთ მას მოგახსენებთ ძირითადი შენიშვნა აი თველდამ ჩამონათვლში არის ეს გუშინ წინ და გუშინ აჩვენეს სურათები აი სურათი შეეშალათ მე იმას არც კი იქ რაღაც წარწერაში შეცდომა ახლა თბილისი არ ეწერა სწორად ერთ-ერთი სწორიც არ მინდა ახლა მე აღსაუბრობ ნიშნის მოგებით ყველას თავისი გზა აქვს მაგრამ თავარი ისე თქვაც მინდა რომ ძირითადი შენიშვნა გახლავთ ეს მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა და დღეს მათ ვაჩვენებთ კონკრეტულად მრავალი ევროპული ქალაქის მაგალითზე როგორც წესი არის ხილავს ასეთ პატარა ნაკვეთებს როგორც წესი ამ პატარა ნაკვეთების გამოდევნებას მოაქვს ის რომ იქ სადაც დიდია გაცემულია უზარმაზარი ნებართვა კონკრეტულ პატარა ნაწილებზე აი 100 კვადრატი და 300 კვადრატი ჩვენ დღეს ვაჩვენებთ ამას საზოგადოებას რომ 200-300 კვადრატი ერთი გვიწერია განმარტებით ვარ კითხულობ და 15 ჯერ გვაქვს წაკითხულია ყველა გაიძა პირდაპირ წერია 1 ჰექტარზე ნაკლებ ტერიტორიას გენერალური გეგმა არ იხილავს ბერლინის მიწათსარგებლობის გეგმა საერთოდ 3 ჰექტარზე მეც არ იხილავს პირდაპირ წერია ასეთი მცირე ნაკვეთები მიეკუთვნება მეზობელი ზონის სახეობებს ის ითხოვს დამატებით კვლევას რა თქმა უნდა მათ უკვირთ ხშირად ამდენი კვლევა და კვლევა გენერალური გეგმა ის დოკუმენტია რომელიც შემდეგ ეტაპის პროექტებს უძებს სათავებს რა თქმა უნდა კვლევა უნდა გაკეთდეს ნებისმიერი საპროექტო ნაბიჯი ითხოვს კვლევას უკვლევოთ ვღებულობთ იმ შედეგს რაც გვაქვს ერთ-ერთი შენიშვნაც მათ შორის კვლევების არსებობდა კონკრეტული გადაწყვეტები რომელზეც თქვენ ახლა უკვე აღნიშნეთ რომ საჭირო ეს შემდეგ ეტაპისათვის რამდენად არსებობდა მოთხოვნებში როდესაც ამ გეგმასთან დაკავშირებით თქვენ უკვე მერისაგან ნებართვა მიიღეთ თქვენი კომპანია იყო შერჩეული ამ შემთხვევაში რომ თქვენ გაგაკეთებიათ გენერალური გეგმა
მოთხოვნების ჩამონათვალში რამდენად არსებობდა და თუ სამართლებრივი თქვა დავის საგანი გახდება მსგავსი თქვა შეთანხმება თქვენი მხრიდან რამდენად იქნება სამართლებრივი საფუძველი მერის არგუმენტების არსებობისა რა არის საჭირო და გენერალური გეგმა რა სიტყობს ეს ჩვენ ვიცით კარგახანია და კარგად ჩვენ რა კანონებიც აქვს იმ კანონების ფარგლებში მოქმედებთ პარალელურად ამის სამოქმედო გეგმა გახლავთ ის შეთანხმება რაც არის ხელშეკრულებაში გაწერილი ყველა სახელშეკრულებო პირობები დაცულია ამ შემთხვევაში როგორც ხელშეკრულებით ისევე კანონების სივრცითი მოწყობის და ქალაქდაეგმარების შესახებ თბილისის განაშენიანების და რეგულირების წესები დადგენილება 57 და 59 ეს გახლავთ ქალაქგეგმარების სივრცე საქართველოში ამ სივრცეში მოქმედებთ ჯერჯერობით. თუ შეიძლება, მე იმ მოთხოვნებს უპასუხებთ. ერთ-ერთი ასევე კრიტიკის საგანი იყო, ისაც ანამ ნაწილობრივ ახსენა უკვე. გენგეგმაში არ არის მითითებული გადაწყვეტის გზები და აღსრულების გზები, ასე ვთქვათ. არის თუ არა ზოგადად ეს გენგეგმის ნაწილი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ხშირად მეც გამიჩნდა ეს მოსაზრება, გენგეგმა ხომ ზოგადად ხედვა არის, ასე ვთქვათ, ქალაქი როგორ უნდა განვითარდეს და მე გადაწყვეტის გზები უშუალოდ აღმასრულებელი ორგანოს, ამ შემთხვევაში თბილისის მერიის კომპეტენციაში. აი ეს უფრო მეტად რო მარტოთ. რამდენად სამართლიანი არის ეს შენიშვნა შემთხვევაში? მადლობელი ვარ. ესეთ კი ეს კითხვა გაისმის ხშირად. მაგალითისთვის, აი ხშირად ვიფიქრია ჩვენს ამაზე, აი ერთ ობიექტს ავიღებთ. მერიასთან ერთად მივიყვანთ ბოლომდე. თუ უნდათ რა გზებით უნდა ვიაროთ, თუ არა და გაწერილი გვაქვს ესე. ამისი პირველი გზა გახლავთ. შემდეგი ეტაპის პროექტის შესრულება, რასაც ქვია განაშენიანების რეგულირების გეგმა. განაშენიანების რეგულირების გეგმა ადგენს ცალკეული შენობის პარამეტრებს, რეგულირების ხაზებს, კოეფიციენტებს, კონკრეტულ კოეფიციენტებს, ზოგადი მოცემულია ჩვენთან და ზოგ შემთხვევაში კონკრეტულიც და ამავე დროს ის განსაზღვრავს დედროლოგიის, ტრანსპორტის და კიდევ სხვა საკითხებს. ის რაც უნდა თვითონ შენობის არქიტექტურას რეგულირების გეგმა ადგენს. ისევე როგორც ცალკეული შენობა შემდეგ კეთდება. ეხლა ჩვენ რომ მოგთხოვონ რომ ცალკეული შენობის ფანჯრის ნახაზი მოგვეცითო, ხო არასამართლიანი იქნება. ზუსტად ასევე არასამართლიანია კონკრეტულად გაწერა იმ ღირებულებების, რაც არაერთხელ გვითხრეს. იმ ღირებულებას კონკრეტულად ამბობს კონკრეტული პროექტი. რანაირად შეიძლება ეხლა ჩვენ განივიხიდი გვაქვს დანიშნული, გეოლოგია მისი არ ვიცით, არც მოგვეთხოვება. არ ვიცით მისი კონსტრუქციული ნაწილის გადაწყვეტა. იმის ფასი როგორ უნდა ვთქვათ. ზოგადი ფასი, აი მერის სამსახურების შემდეგ წესით როგორ უნდა მოიქცნენ შემდეგში. უნდა დასხდნენ, განიხილონ ჩვენი მოკლევადიანი გეგმა მაინც, საშუალო და გზელს არ ვამბობ და სხვადასხვა სამსახურებმა შეაჯერონ. ამიტომ მერია შეკრიბოს უნდა ეს ყველა და ერთმანეთს უნდა დაელაპარაკონ სამსახურები. ვერდით ოთახში არ იციან რა ხდება. ამიტომ აუცილებლად ისინი ხშირად უნდა იკრიბებოდნენ დასავლეთის მერიის სამსახურებს აქვთ ყოველ 3 დღეში ერთი შეხვედრა. მე მრავალ ასეთ შეხვედრას დავსწრებ, ბეაკას ეძახიან გერმანელები. ერთად სადილობენ კიდეც რომ კომუნიკაცია კარგი ქონდეთ და ის. მერიამ უნდა დაანერგოს ეს ხერხები და ყველა მერიის თანამშრომელმა უნდა იცოდეს გვერდით ოთახში რა ხდება და საერთოდ ქალაქზე ჩვენ შევთავაზეთ, ქალაქი უნდა დაიყოს ბლოკებად. არ შეიძლება ოცმაკაცმა მთელ თბილისში იცოდეს რა არის. ასე არის გერმანულ და ფრანგულ სამსახურებში. მიმაგრებულია ამ ბლოკებზე 8-10 კაციანი ჯგუფი და პასუხისმგებელია იმ თავისუფლებში. ყველა ქვაიცის რა ხდება, რა გაიცა დავალება, რა პროექტი თანხდება, რა შენდება. ეს არის მართვისთვის ყველაზე კარგი ხერხი. ჩვენ ეს გაწერილი გვაქვს მეთოდოლოგიის ნაწილში, რომ ასეთი მართვა არის ძალიან კარგი. პრინციპში მაშინ აქედან ლოგიკური კითხვა არის თუ ერთის მხრივ ხშირად ბევრ ნაწილში ანუ ევროპულ სტანდარტს ვაკმაყოფილებთ, ასევე საკმაოდ ლოგიკურად არის გენგეგმაში და კანონზომიერად ასახული ბევრი რამ. მაშინ რის საფუძველზე და რატომ ხდება ისე რომ გენგეგმას ხო ისმენთ პირთაბეჭდება რაც არის ანუ მოთხოვნების შესაბამისად გენგეგმა არსებობს. ყველა პუნქტი შესრულებული. ამ შემთხვევაში მერის მხრიდან მაშინ დაწუნების შემთხვევაში ერთადერთი მისაღები არგუმენტი შეიძლება იყოს რომ უბრალოდ გემოვნება არ ემთხვევა, მაგრამ გემოვნების არ დამთხოვა მე-6 ეტაპზე ცოტა უცნაურად ჟღერს, როდესაც ხელისუფლების წარმომადგენლებზე ვსაუბრობთ, საკრებულო არის ამდენი ადამიანი ერთდროულად ჩართული და ასე შემდეგ. რა არგუმენტი შეიძლება თქვენთვის ჰიპოთეტურად იყოს მისაღები, თუ კი მე-6 ეტაპზე ამ პროექტთან დაკავშირებით იტყვიან, რომ ის ვეღარ აკმაყოფილებს ან ვეღარ გადის შემდეგ ეტაპზე. საკრებულო თქვენ მართლაც აქტიურად ჩაერთო. სასიამოვნოა რომ გითხრათ ჩვენ მინდა მე მეგობრულად დავსწრებით და თან გვინდა მეგობრულად ისიც ავთქვათ თუ კი მათ დაუდასტურებთ და ვაჩვენებთ რომ არასწორია მათ
წესიერი ადამიანები ბოდიში ხდიან არაკორექტული გამონათქვამებისთვის. ამიტომ ჩვენ მათ ვაჩვენებთ, რომ რა კეთდება, რა იყო მოთხოვნა, რა უნდა გაკეთდეს და მეტი არც მოეთხოვება. და კონკრეტულად შემდეგი ეტაპის ნაბიჯები რა არის გადასადგმელი და ამავე დროს ამ ნაბიჯების გადადგმის დროს განხორციელების ეტაპები როგორია და განხორციელება როგორ ხდება გენერალური გეგმის. ამისი ერთადერთი ხერხი არსებობს თემ მსოფლიოში. შემდეგი ეტაპის პროექტი. შემდეგი ეტაპის პროექტი არის კონკრეტული ორსაფეხურიანი სისტემა საქართველოში. გენერალური გეგმა თუ არ ჩავწით ქვეყნის სივრცით მოწყობას და რეგულირების გეგმა. წესებიც არ გაგვიხილავს წესიერად, ეხლა გული რატომ წყდება იცით ეხლა ამ თელ პერიოდს წესები სულ დაიკარგა. თბილისის განაშენების წესები მინდათ გითხრათ, ეს გახლავთ ის ინსტრუმენტი, როგორ უნდა მოიხმარო გენერალური გეგმა. აი გინახავთ ვინმეს ამაზე უმჟელია. არა. არასდროს. რანაირად მივიღოთ უნდა ან არ მივიღოთ, იქნებ წესებში რა წერია. კი ბატონო. ხო. როგორ უნდა ვჭამოთ? ჩანგლით თუ ჭირებით, იმაში წერია. ის წესები არ გაგვიხილია, ხო? აი თქვენ გინახავთ ამ განხილვებში ვინმეს რაიმე ეთქვა. იქნებ ჩვენ მოწოდებული ვართ, ნეტავ იმაზეც იყოს რამე შენიშნა არგუმენტირებული. მასში არის რაღაც ხერხები და მეთოდები, მაგალითად, თბილისში არ შეიძლება ცალკეულ ტერიტორიებზე თუნდაც რეგულირების გეგმებით განვითარება. იმიტომ რომ ქალაქში არის არეალები, სადაც ერთ დიდ არეალში კეთდება ერთდროულად 4-5 რეგულირების გეგმა. არ არის ეს სწორი. მაგ დროს უნდა შემოვიდეს ახალი გერმანელები და ფრანგები ჩარჩო გეგმას ეძახიან. ჩვენ კანონთან რო არ მოსულიყავით წინააღმდეგობაში, მას დავარქვით პირველი საფეხური რეგულირების გეგმისა და ცალ-ცალკე კეთდება ესეთი პროექტი და ძირითადად საცხოვრებელი. ამ დროს არ არის ერთიანად გააზრებული თბილისის აკლია საბავშვო ბაღები, აკლია სკოლები. თანაბარი შესაძლებლობების სივრცეებზე რო ვლაპარაკობთ, ადამიანი არ უნდა დაიჩაგროს, რო ცხოვრობს დიდი ღომში. მასაც კონდეს უნდა ის პირობები, რაც აქვს საბურთალოზე ვაკეში და ცენტრთან ახლოს ცხოვრებ ხალხს. ამიტომ მათ უნდა კონდეთ ერთიანი გააზრებული ჩარჩო გეგმა დავარქვათ, გნებავთ პირველი საფეხურის გეგმა, რომელიც ჩვენ როგორც ხერხი შემოვიტანეთ და ეს აუცილებელია თბილისის გარკვეულ არეალებში გაჩნდა მაგალითად 15 ჰექტარ ტერიტორიაზე რამოდენიმე რეგულირების გეგმა. თუ ერთიანი არ გაკეთდა, გვექნება ესე დანაწევრებული ფრაგმენტაცია. კითხვა არ არის ბატონ მერაბთან, შეიძლება დილიდანაც მოისმენდა. სხვათა შორის ტრაგიკომიკური ზაზა ამ სიტუაციაში ის არის, რომ ყველა იმ ადამიანს, რომელშიც დღეს ვნებები სჭარბობს, იქნება ის სტატუსით საკრებულოს წევრი, თუ უკვე მუნიციპალიტეტის თანამშრომელი ან ტოპ მენეჯმენტის წარმომადგენელი, თუ პარლამენტარები, მათ ჰქონდათ საშუალება ამ დოკუმენტზე აძრი თავის დროზეც გამოეხატა, თუნდაც მერის წინა მმართველობის პერიოდში, იმიტომ რომ ეს ყველაფერი იყო გახსნილი. მე პირადად ყველაზე მეტად ამ სიტუაციაში მაწუხებს და ძალიან დისკომფორტში ვარ იმითი, რომ City Institute-ს არ მქონდა საშუალება პირდაპირ პრეზენტაციისა თბილისის მერიასთან, რომ საგნობრივი მსჯელობა ყოფილიყო. მე პრინციპში მეცაც ვიტყვი, რომ ის შენს მიერ ჩამოთვლილი ადამიანები თავის დროზე იყვნენ ჩართულები რაღაც კუთხეში და მაშინ ტაშ უკრავდნენ, როგორც მახსოვს იქიდან გამომდინარე, რომ ადევნებდნენ საკრებულოში მიმდინარე პროცესებს თავს და ეს ადამიანები ძირითადად წინამოწვევის საკრებულოს წევრებიც არიან და მაშინ ძალიან დიდი მოწონებითაც უჭერდნენ ხარს ამ გეგმას. ჩვენ გვიტყდება მიმართება, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ერთი გუნდი, ესეც ხო არ არის იმისი შევარდნაძის სააკაშვილის თუ გივი გუმბარიძის მთავრობა, ეს რაღაც საერთო გუნდია და მე მგონი აქ უფრო ძალიან შორს ავედი გივი გუმბარიძე რა გამახსენდა. გუმბარიძემდე ჩასვლა სიმპტომატური არის დღევანდელი. გუმბარიძეზე ნახატია რა. დაგაგახსენდა ახლა. დამახსენდა. ნახსოვს მაშინ ეროვნული მოძრაობა იყო. ესო კაცო მოგზავნილი აგენტიაო. ის კაცი და აგენტი არა ვარო, მე ამდენი ვიცვალე პოლკოვნიკი გავხდიო, კაცო, აგენტები ზოგიერთები არიან. თქვენთან პრინციპი ერთ კითხვას დავსვამ კიდევ მოკლეს და აქ რომ იყოს მერის წარმომადგენელი ან სოციალურ ქსელში ძალიან ხშირად ამბობენ აი ამ კამათის დროს ერთ-ერთი ნაწილი არის ფრანგები, რომლებმაც ასე ვთქვათ ეს იყო შეიფასებინა ეს გეგმა და როგორც მერი აუცილებს დაიწუნეს გეგმის არაერთი ნაწილი, აი ამ კითხვაზეც რომ მოკლედ გაგვცეთ პასუხი და შემდეგ უკვე შეჯამებისკენ წავიდეთ. შეფასების თვალსაზრისით ჯერ ერთი მადლობელი ვართ ყველა იმ ადამიანის, ვინც არგუმენტირებული შენიშვნები მოგცა და ეხლაც განწყობილი ვართ ამისთვის. ჩვენ არასოდეს არ ყოფილა შემთხვევა, გნებ ამპატიეთ ეხლა, მაგრამ გინდ მედია, გინდ ვიღა, ან ყოფილიყო რაღაცა გასაცემი პასუხი და სასწაულო რეაგირება არ მიგვეცა მათთვის. თუ ეხლაც ვინმეს ექნება არგუმენტირებული პასუხი, ჩვენ მზადა ვართ. მათ შორის ფრანგი ექსპერტთან დაკავშირებით მინდა გითხრათ.
ეს ფრანგი ჩვენთან მოვიდა 1-2 საათით. დაყვებოდა არქიტექტურის სამსახურის წარმომადგენელი. შემდეგ თქვა ხაზგასმით, რომ მე რო გავეცნობი ამ ნაშრომსო, აუცილებლად თქვენთან მთელი დღე შეიძლება მოგვიხდეს ყოფნა. რა თქმა უნდა, დავიტოვეთ იმედი და ჩვენ შემდეგ ის კაცი არ გვინახავს. მე არ მინდა ეხლა ეთვები შევიტანო და ისა, მაგრამ რა ინფორმაცია მიაწოდეს, როგორ გაიგო ისა, როგორ წაიკითხა პირველ შეხვედრაზე გვესაუბრა, გულწრფელად მინდა გითხრათ. მაგრამ რო წაიკითხავს, მე უნდა ნახო, მაგალითად მათ ხაზგასმით უთხრეს და დღესაც ყოველ დღე გაიძახიან. რკინიგზას ესენი აუხმებენ. ჩვენ არ დაგვიმალია არასოდეს. ჩვენ იქ გვინდოდა ესბანი და შქარი ტრამვაი. შეიძლება დრო მოვიდეს ეს დადასტურდეს კიდეც, მაგრამ რა კიღა გენერალური გეგმა გვინდა იყოს მოქნილი და ტრანსპორტის საკითხი განსაკუთრებით რკინიგზისა ეს არ არის მარტო თბილისის გადასაწყვეტი. აი რამოდენიმე პორტის განახლება ხდება, ლოჯისტიკის საკითხები ითხოვს რაღაცას კიდე. რკინიგზას ქვეყნის მასშტაბით ექნება მოთხოვნები და რაღაც წინადადებები ბუნებრივია, ეს ქვეყანასთან ერთად უნდა გადაწყდეს. ჩვენ ამიტომ გენერალური გეგმა რო იყოს მოქნილი და უპასუხოს იმ გამოწვევებს, რაც პერსპექტივში შეიძლება იყოს და რკინიგზაშიც ხდება განვითარება ბუნებრივია, შესაძლებელია ესბანი იყოს, შეიძლება იყოს ჩქარი ტრამვაი, შეიძლება სამგზავროც კი დარჩეს, იმიტომ რომ თვითონ რკინიგზის მოდიფიკაცია ხდება იცით თქვენ, ამიტომ ჩვენ დავტოვეთ დერეფანი სატრანსპორტო, რომელიც მოქნილი გადაწყვეტაა და კონკრეტული თემატური პროექტმა დაადასტუროს რა არის უფრო უპრიანი. ამიტომ ყოველ დღე გაიძახიან კაცო. ხან მგონია შეგნებულად ხო გვიწერია ხაზგასმით 2-ჯერ და 3-ჯერ უთხარით მე-4 ტომის ეს ნაწილიც აი კოლევებშიო ხო გაქვთო აიო ესბანი და ზოგ შემთხვევაში რაღაც გვაქვს როგორად და ვარიანტებს ვიხილავდით. მათ შორის როგორც ლოგიკური ადამიანები საწინამდე ასსაც უსმენდით და აღიარება რაღაცის ან კორექცია უფრო დიდი ღირსება ადამიანის ვიდრე ჯიუტად რაღაცის ეხლა ჩვენ მოვისმინეთ არაერთი ექსპერტი უცხოელიც და ქართველებიც. შევხედეთ ამ წინადადებას იმ კუთხით, რომ ვაი და ქალაქს დაჭირდა რაღაც განვითარებები, ან ახალი რკინიგზის შემოვიდა, ან ტრანსპორტის სხვადასხვა ელექტროტრანსპორტი დავწერეთ. და ეს კორიდორი თავის სამანქანო გზასთან ერთად უზრუნველყოფს, რომ დავტოვეთ როგორც რეზერვის სატრანსპორტო ზონა. წარმატებები, ბატონო, წარმატებები. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. შეიძლება გავიგეთ. აი, ცოტა ხანს და ეხლა. პრინციპში. რას ფიქრობ? მე მგონი არ ღირს ეხლა პროგნოზებისგან ჯობს ჩვენ ყოველ შემთხვევაში დაველოდოთ რა შედეგი იქნება, თუმცა დღეს პრესკონფერენციაზე და მომავალ კვირაში უკვე მერის პასუხს. სამწუხაროდ უმარტივესი რაღაცა კომუნიკაციაც კი ძალიან დიდი პრობლემა ყოფილა მთელი ამ პროცესების განმავლობაში, რაც საბოლოო ჯამში ყველაზე ცუდ ცხადია ისევ თბილისზე აისახება. ნახოთ იმედია არ გამართლება ეს პროგნოზა. ზაზა აბაშიძე, ფლანგვის დეტექტორის ერთ-ერთი დამფუძნებელი და საქმიანი დილის თანაწამყვანი, ბატონი მერაბ ბოლქვაძე, თბილისის მიწათსარგებლობის გეგმაზე მომუშავე ჯგუფის ერთ-ერთი ხელმძღვანელი არქიტექტორი. მადლობა მობრძანებისთვის, მოკლე რეკლამაზე გავალთ და სულ რამდენიმე წუთში ძალიან საინტერესო თემით ნუგზარ ქსოვრელს უმასპინძლებთ. ის არის კომპანია კორპორაცია ქინძმარაულის წარმომადგენელი, ძალიან მაგარი ახალი ინიციატივით დაგველოდეთ. სულ რამდენიმე წუთში ღვინის თემით ვაგრძელებთ. საქართველოს ტურისტულ ინფრასტრუქტურას ძალიან მალე კიდევ ერთი და სხვა შორის ძალიან ბევრი მიზეზით გამორჩეული და განსხვავებული ლოკაცია ემატება. კორპორაცია ქინძმარაულმა შშმ ტურისტებისთვის ადაპტირებული ტურების შეთავაზება და დამკვიდრება გადაწყვიტა. სრულად გამართული კომპლექსის, ანუ მთელ კომპლექსია საუბარი. ადაპტირებისთვის კომპანიას რამდენიმე $1000 ინვესტიცია დასჭირდა, თუმცა ჩვენ რასაც გადავხედეთ და მიზეზი დღევანდელი თემის არის ის, რომ სტუმრებს არც გასული წლის შედეგებით უჩიოდნენ. ჯამში 2017 წელს მხოლოდ კორპორაცია ქინძმარაულს 46000-ზე მეტი ტურისტი ეწვია. რას ცვლის და უპირველეს ყოვლისა რატომ ცვლის კომპანია პრაქტიკულად უკვე ზეგიდან ამ ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურას, ამაზე ვისაუბრებთ. ჩემს მიერ დაანონსებულ სტუმართან ნუგზარ ქსოვრელი კორპორაცია ქინძმარაულის გენერალური დირექტორი არის ჩვენთან ერთად. მე მას მივესალმები და წარმატებულ დღეს ვუსურვებ. გამარჯობა ბატონო. გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ამ გადაგაწყვეტინა და გისმენთ პირდაპირ კი ბატონო. პირველ რიგში მინდა მოგესალმოთ, მინდა მადლობა გითხრათ მოწვევისთვის, მინდა გითხრათ რომ ძალიან კარგი ფორმატი გაქვთ, მე აქამდე არ მომეცას შესაძლებლობა რომ უბრალოდ ეს მეთქვა თქვენთვის. პირველ რიგში მას მეკლებთ.
იმედია ჩვენ მზად ვართ, უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ საქართველოს აუცილებელია და არაერთი ესეთი გადაცემა, ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ აუცილებელია ბიზნეს ტელევიზიის არსებობაც, ალბათ ძალიან კარგი იქნება და ძალიან შეუწყობდა ხელს ეს ზოგად განათლებას ქვეყანაშიც და იმ ერთეულებს, ბიზნეს ერთეულებს. მალე მივახვალ. გადაგზავნა ხო გისმენ ანაბოდში. პრინციპში გავებარებ შენს კითხვას, იმიტომ რომ როცა თქვენს და თქვენი გადაწყვეტილების შესახებ ინფორმაციას ვეძებთ, ძალიან საინტერესო იყო პასუხი კითხვაზე, რატომ გადაწყდა, რომ ძალიან მასშტაბური პრინციპში დამატებითი ინვესტიცია განგახორციელებინათ იმისთვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებს თქვენს ბიზნესში თავი კომფორტულად ეგრძნოთ. თან გასული წელი არ ყოფილა პატარა მონაგარით დასრულებული, რამდენიმე 47,000-მდე სტუმარ სუმას მიძლეთ. რატომ გადაწყვიტეთ და რა დაგჭირდეთ იმისთვის, რომ ეს გადაწყვეტა სისრულეში მოგეყვანათ? დიახ, ძალიან კარგი თემა, დიდი მადლობა ამისთვის. მე ვფიქრობ, რომ საქართველოში სამწუხაროდ არ არის ეს თემა ყოველ შემთხვევაში ისეთნაირად აქტუალური, როგორც უნდა იყოს, იმიტომ რომ შეზღუდული უნარების მოქალაქეები არიან აბსოლუტურად ყველანაირად იგივე მოქალაქეები, როგორც ჩვეულებრივი მოქალაქეებია, ამიტომ აუცილებელია მე ვთვლი და სახელმწიფომაც იზრუნოს და თითოეულმა ბიზნეს ოპერატორმა თუ თითოეულმა მოქალაქემ. ჩვენ გვქონდა შარშან ძალიან წარმატებული წელი 46,000-ზე მეტი, 47,000-თან ახლოს ტურისტი, რომელიმაც გაიარა დეგუსტაცია, ესე იგი ის არა უბრალოდ ვინც შემოვიდა და დაათვალიერა, არამედ ვინც ჩვენთან დააგემონა ღვინო, შემოვიდა და ეს საკმაოდ კარგი მაჩვენებელია. ჩვენ თუ ჩავთვლით იმას, რომ საერთოდ ღვინის ტურიზმი საქართველოში არ არის ძველი ტურისტების ეტაპზე შეგვიძლია ვთქვათ კიდე. კი, ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ რუსეთთან ომმა საკმაოდ დაწია ეს ყველაფერი და საკმაოდ დიდად არის დამოკიდებული პოლიტიკურ სიტუაციაზე, თუმცა საკმაოდ სწრაფად მოხდა ამის განვითარება, ამას რა თქმა უნდა შეუწყო ხელი იმანაც, რომ თვითონ სახელმწიფოს ერთ-ერთი პრიორიტეტია და საკმაოდ სწორი მიმართულებით ხდება მუშაობა. ასევე მინდა ვთქვა, რომ თვითონ ძალიან ბევრმა კომპანიამ დაიწყო ამაზე ზრუნვა, ამაზე პრიორიტეტები გადაიტანა უკვე შიდა გაყიდვებზე და ტურიზმზე, ამათ თავი შედეგი რა თქმა უნდა დადო. ჩვენ უნდა გითხრათ, რომ საალცას ზრდა ტურიზმის მიმართულებით ჰქონდა 47% 2016 წელთან მიმართებაში 2017 წელში. ჩვენ თვლით, რომ პირველი ორი თვის მონაცემებით ტურიზმში ზრდა კიდევ 45% გვაქვს, ამიტომ თვლით, რომ წელს გამოდის რამდენი წელი? თუ ხეშად ბატონო გზარ. წელს ჩვენ ვიცი რომ მოლოდინი მეტის გაქვს ვიდრე 55,000-მდე უნდა ავიდეთ. თუ შესაძლებლობებით განვითარება მოვასწარეთ ჩვენ ყველა პროექტი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ ერთი არის რომ ტურისტების ნაკადის მოზიდვა, მეორეა ამ ნაკადის მიღება და მართვა. გამკლავება. მანდ არის რა თქმა უნდა პატარ-პატარა პრობლემები, რომელსაც ვფიქრობ, რომ გადავწყვიტოთ, თუმცა უნდა გითხრათ, რომ დრო ამისთვის საკმაოდ მწირია, იმიტომ რომ ჩვენთან ზამთარშიც არ ჩერდება ტურისტული სეზონი, ამიტომ ხდება პარალელურ რეჟიმში რაღაცების გაკეთება, თუმცა ძალიან მარტივი არ არის ეს ყველაფერი. რაც შეეხება შეზღუდული უნარების მოქალაქეებს, ჩვენ გქონდა შარშან რამდენიმე შემთხვევა, მათ შორის საკმაოდ საინტერესოა ჩვენ გვაქვს შვილობილი საწარმოო ჩვენი შატოყვარელის სასტუმრო, ასევე გვაქვს ჰოსტელი ყვარელი ინი, რომელიც თანაც ძალიან ხშირად გვაქვს ტურისტულ კომპანიებთან და ტუროპერატორებთან შეხება, რომლითაც ხშირად აქვს ეს პრობლემა, რომ საქართველოში ვერ ჩამოყავთ ან შეზღუდული რაოდენობის შეზღუდული უნარების პირები ჩამოყავთ. მინდა გითხრათ, რომ როდესაც ჯგუფში ერთი პირი მაინც არის ესეთი, მთელ ჯგუფს უძნელდება ურთიერთობა და მეორე ჩვენ შარშან მქონდა ორჯერ ესეთი შემთხვევა, როდესაც უბრალოდ ბავშვი მოვიდა შეზღუდული უნარებით, ეტლით და ფაქტიურად გაუჭირდა გადაადგილება. ჯგუფი მოძრაობდა და ბავშვი და მშობლებიც რაღაცა სოლიდარობის ნიშნად აღარ შევიდნენ ტურზე და საკმაოდ მძიმეა ეს შესახედად, იმიტომ რომ ჩვენ პირველ რიგში ყველა ადამიანები ვართ და მე ხდება ამ ყველაფერს. ამიტომ წელს მოხდა დაახლოებით $250,000 ინვესტირება იმისთვის, რომ ადაპტაცია გავუკეთებინა ჩვენი მარნისთვის, რომ
ადამიანების დაყოფა არ მოხდეს უბრალოდ რაღაცა ნიშან-თვისებებით, რაღაცა ფიზიკური მონაცემების გამო. ფიქრობთ, რომ ჩვენ უკვე აპრილის შუა რიცხვებიდან უკვე შევძლებთ შეზღუდული უნარების ადამიანების მიღებას. ამის ძალიან კარგი საშუალება მოგვეცა ახლა დაანონსება. კარგი ეს ყველაფერი, თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს სავარაუდოდ არ ვფიქრობთ, რომ ეს ძალიან მოუმატებს ჩვენ ტურისტულ რაოდენობას, მაგრამ ეს მოგცემს იმის საშუალებას, რომ ჩვენ თავთან და ჩვენ ტურისტებთან, ჩვენ პარტნიორებთანაც ვიყოთ მართლები. ბატონო გზა, კიდე მინდა კითხოთ კორპორაციას გეგმებთან დაკავშირებით 2018-ში რა გამოწვევები, რა გეგმები დაისახა სააქციო საზოგადოებამ და რას გეგმავთ კიდევ? ჩვენ მინდა გითხრათ, რომ უბრალოდ ზოგადად რომ კორპორაცია კიძმარაულზე, პატარა მონახაზივით გავაკეთებ, თუ შეიძლება, ჩვენ ორი შვილობილი ღვინის კომპანია გვყავს, ეს არის კონჭოდა კომპანია და კახეთი კომპანია. ამასთან ჩვენ გვაქვს ჰიდროელექტროსადგური, მეგავატნახევრიანი ჰიდროელექტროსადგური ჩალაჰესი. გვაქვს რესტორანი ღვინის ეზო. თვითონ კორპორაციაში შიგნითვე ოპერირებს და სასტუმრო შატყვარელი. ამასთან ერთად გვაქვს ჰოსტელი ყვარელინი. ჩვენ წელს გვინდა რომ დავამატოთ წელს ახლა ალბათ ერთ თვეში დაემატება სანაყინე ძირითადად ტურისტულ ინფრასტრუქტურას მიემევა და გვინდა გავაკეთოთ პატარა მაღაზია ქართული დესერტისთვის, ქართული ტკბილეულისთვის. იცით რომ საკმაოდ პრობლემატურია, ძალიან ძნელია. სუვენირებით იქნება, მაგრამ იქნება ქართული ტკბილეული ამაზე შეფუთვით, რომელიც ეს სხვათა შორის ბადაკმა დაიწყო საკმაოდ საინტერესო თემა, იმიტომ რომ ხშირად ხდება ესეთი რაღაცა, რომ რესტორნებშიც არ გვაქვს ქართული დესერტი. საჭმელების მრავალფეროვნება თითქოს არის, მეორეა რომ ადაპტაცია რამდენად ხდება ევროპულ ან მსოფლიოს მიღებულ კერძებთან, ამაზე ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს. მე ვთვლი რომ ამაშიც ალბათ სამწუხაროდ, ეხლა წამოვიდნენ ახალი თავის შეფები, მზარეულები, თუმცა ვთვლი რომ საკმაოდ წირი რაოდენობაა და განსაკუთრებით რეგიონებში ამაზე ძალიან ბევრია სამუშაო. რეგიონების ინფრასტრუქტურა ვითარდება, უნდა ვთქვათ, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა ვისურვებდით უფრო მეც. ახლა მე მინდა ვთქვა, რომ ძალიან ბევრს მუშაობს კახეთის გუბერნია, მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა ბატონ ირაკლის, მე ვთვლი, რომ ერთ-ერთი საუკეთესო გუბერნატორი ყავს თუ ოდესმე ყოფილა, იმიტომ რომ საკმაოდ კრეატიული და კარგი ადამიანიც არის და კარგი მოაზროვნეც არის, მენეჯერიც არის, თუმცა ერთი რაღაცა არის, რომ გუბერნატორის ფუნქციები და უფლებები საკმაოდ შეზღუდული. ეგ უდაოდ არის, ჩვენზე არ არის, თუმცა უნდა ითქვას, რომ შეიქმნა ბორდი, რომელთანაც თათბირობს, როგორ განვითარდეს, რანაირად განვითარდეს, ვთვლი, რომ ეს ძალიან კარგია. ასევე რეგიონის ხელმძღვანელობა საკმაოდ ახალგაზრდა და მოქნილი ხელმძღვანელობა მოვიდა საკომუნიკაციოთაც და აზროვნებითაც. ძალიან ძნელია, როდესაც ჩამოყალიბებული აზრი აქვს, იმის გარღვევა და ადამიანი, რომელიც აზროვნებს შემხედრად, განვითარების შემხედრად და არა იმის საწინააღმდეგოდ, მაგალითად მოგეხსენებათ ალბათ 90-იან წლებში ალბათ ბატონი გიორგი იმ დროიდან მოდიოდა, თვლიდნენ რომ ტურიზმის სფეროში მომსახურე სფერო არის ალბათ ვიღაცეებისთვის, არა ქართველებისთვის, იმიტომ რომ რაღაცა ითვლებოდა რომ დამამცირებლად ეს მენტალიტეტი სამწუხაროდ კიდე დარჩა. თუმცა თემ სოფლიოში ესია რომ ტურიზმის და მომსახურების სფეროში ყველაზე უფრო განათლებული ხალხი ყავდება, იმიტომ რომ ეს არის ურთიერთობა ადამიანებთან, ამ ადამიანმა უნდა იცოდეს საკმაოდ ფართე თვალსაჩინო უნდა ქონდეს, საკმაოდ კარგი განათლება უნდა ქონდეს, ენებს რო თავი დავანებოთ ამის გარდა. ამიტომ აქ საკმაოდ ბევრი რაღაცა იცვლება, მაგრამ იმისიც უნდა ვაღიაროთ, რომ საკმაოდ ახალგაზრდა სახელმწიფო ვართ და ბევრი რაღაცა დრო გვეჩქარება და აქაც ისე ვერ გაგიშვებთ, ჩემი ბოლო კითხვა ბატონო გზარ იქნება თვითონ ღვინის ინდუსტრიასთან მიმართებაში. თითქოს მოუმატეთ საუბარს, მოუმატეთ დებატებს. შედეგები სახეზეა სასურველია, მაგრამ მეტად რო დივერსიფიცირდეს ბაზრები. რა არის ის ძირითადი გამოწვევები, რაც მაინც ქართული ღვინის ინდუსტრიის წინაშე დგას თქვენ როგორც ერთ-ერთი ძირძველი ქართული ღვინის კომპანიის წარმომადგენელი?
კი, მე გეტყვით, რომ ჩვენი კომპანია მართლა ერთ-ერთი პირველია, ჩვენ ერთ-ერთი პირველი სააქციო საზოგადოება ვართ საქართველოში, არა მარტო ღვინის კომპანიებში და ერთ-ერთი პირველი ღვინის კომპანია ვართ დღეს არსებული ან მომუშავე ღვინის კომპანიებთან მიმართებაში. რაჭაში არის რამდენიმე ძველი კომპანია, რომელიც სამწუხაროდ თუ როგორც არის ჯერ ისეთ დონეზე არ არიან წარმოჩინებული და იმედია რომ ამის ყველაფრის შეძლებენ ამას ყველაფერს. ჩვენ კომპანიას მაგალითად 19 ქვეყანაში გააქვს პროდუქცია, ჩვენ საკმაოდ დივერსიფიცირებული გვაქვს ბაზრები. არც ერთი მე ხლა როდესაც კომპანიაზე გესაუბრებით, ჩვენ მე გესაუბრებით ჯამურად, ორივე შვილობილ კომპანიაზე და კინძმა კორპორაცია კინძმარაუზე 2 მილიონი ბოთლი ვაწარმოებთ. 19 ქვეყანაში და არც ერთი ქვეყანა არ არის, რომელსაც 20%-ზე მეტი უკავია ჩვენს პაკეტში. ეს საკმაოდ კარგი მონაცემია ერთის მხრივ, მეორეს მხრივ, თქვათ საქართველოში, როდესაც გაიყიდა 70 მილიონი ბოთლი შარშან, დაახლოებით ვიძახი 60% ცოტა მეტი რუსეთის ბაზარს უჭირავს, ჩვენ პაკეტში რუსეთს უჭირავს 10%-ზე ქვემოთ. ეს რა თქმა უნდა არც კარგია და არც ცუდია, უბრალოდ ის არის რომ დივერსიფიცირება აუცილებელია სტაბილურობისთვის და ყველა ერთ-ერთი ხელშემწყობი მინდა გითხრათ, დღეს საკმაოდ კარგი მონაცემები აქვს ქართულ მეღვინეობას, იმიტომ რომ დღეს მინდა გითხრათ რომ სოფლის მეურნეობისა და გარემოს სამინისტროს ხელმძღვანელობა ბატონი ლევანი, ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ბატონი გიორგი, ეს არიან ადამიანები, რომლებიც მე ვიტყვი რომ ამ სფეროში ერთ-ერთი ყველაზე უფრო მცოდნე და განათლებული ხალხია, ეს საკმაოდ გვიწყობს ხელს, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა თქვა, რომ სახელმწიფო პოლიტიკა აქამდე რატო ხდებოდა სხვანაირად, რომ ხშირად ცვალებადობა აი ამ კადრების იწვევს გრევას, მაგალითად ჩვენი სტრატეგიას ვავითარებთ 2000 თუ არ ვცდები 5 წლიდან, რამდენიმე სტრატეგია დაიდო, განვითარების სტრატეგია, რომელიც ყოველი ახალი სააგენტოს ხელმძღვანელი და ყოველი ახალი მინისტრთან ერთად მარტო გადახედვა კი არ ხდებოდა, ახლიდან იწერებოდა და ეს საკმაოდ აგვიანებს ამ პროცესს. დღეს დაწყებულია ესეთ მნიშვნელოვანი პროექტები, როგორც არის კადასტრი, ვენახების კადასტრი, რომლის გარეშეც მეღვინეობა ფიზიკურად წარმოუდგენელია და ღვინის ეროვნული სააგენტოს მუშაობა თითქმის შეუძლებელია კადასტრი რამდენიმე რეგიონში გაკეთდა, მაგრამ აუცილებელია რომ ბოლომდე მივიდეს, იმიტომ რომ კადასტრი დაიწყო 2006 წელს და მე შეჩერდა რაღაცა პერიოდით, ხო? ამიტომ იმედი გვაქვს, რომ გვექნება შესაძლებლობა, ჩვენ ინიციატივაც ჰქონდა და ახალი სტრატეგიაც არის, რომ შეეცვალა ფორმატი ღვინის ეროვნულ სააგენტოს და მოხდეს რაღაცა მსგავსი როგორც მაგალითად როგორც პალატის ტიპის ან ფონდის ტიპის, სადაც მეწარმეებიც მიიღებენ მათ შორის მევენახეების და მეღვინეების მონაწილეობას, ეს მოგცემს ჩვენ სტაბილურობის მეტ გარანტიას, მაგალითად აღარ მოხდება ერთი ადამიანის მიერ შერჩევით დანიშნების პოლიტიკა იქნება და მოხსნა თქვათ სხვადასხვა ნიშანი, თუნდაც პოლიტიკური. თუნდაც თუმცა უნდა ითქვას, რომ დღევანდელ შემთხვევაში ძალიან ბევრი ინიციატივაა თქვენ ალბათ მოგეხსენებათ, ახლა მე აღარ გავმეორდები, რაც მთავრობამ გაახმიანა, რაც ეხმარება დარგსაც და მარტო მეღვინეობას არა, მაგრამ მეღვინეობასაც, მათ შორის და ტურიზმსაც, რაც საკმაოდ კარგ პირობებში გვაყენებს, ესე ვთქვათ. მადლობა ბატონო გზა, ძალიან დიდი მადლობა და იმედია რომ ეს თქვენი პრემიერა, ასე ვთქვათ, საქმიან დილაში და მადლობა ყველა კეთილი სურვილისთვის, გაგრძელდება მომავალში შეისტუმრობით. ის რაც ასე ამ შემთხვევაში აღარ განავრცო მიგზავრსოულმა კორპორაცია კინძმარაულის გენერალურმა დირექტორმა, მე დავამატებ ჯერ კიდევ 1991 წელს სააქციო საზოგადოება ჩამოყალიბებული კორპორაცია კინძმარაული იმ პერიოდიდან მოყოლებული, როცა ჯერ კიდევ ვაუჩერიზაციის ეპოქა იყო, ჩამოყალიბდა სააქციო საზოგადოებად არჩეულებრივი გუნდი დამფუძნებლებისა და მენეჯმენტისა, რომელიც დღემდე ავითარებს ამ ერთ-ერთ ყველაზე ძირძველ ღვინის ქარხანას, თამაზ კენჭაშვილის ხელმძღვანელობით, დღესაც ჯანზეა, როგორც მითხრა ბატონმა ნუგზარმა და აგერ მოკითხვას უთვლი მას საქმიანი დილის სტუდიიდან და ბარაქალა და მეტი შემოსავლები თქვენ და წარმატებები ქართულ ღვინოს. დიდი მადლობა, რომ ინარჩუნებთ ქართული ეკონომიკის სიმძლავრეებს და ავითარებთ მას და შესაბამისად ქართულ პროდუქციას ასე არეკლამირებთ უცხოურ ბაზრებს. მადლობა, ჩვენ მოკლე რეკლამაზე გავალთ და ღვინის თემას არ ვასრულებთ. ძალიან საინტერესო სტუმრები გვყავს სულ რამდენიმე წუთში.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. წელს რუსეთის მხრიდან პოლიტიკური ემბარგოს შემდეგ ქართული ღვინის ხარისხზე ზრუნვა და ბაზრების ძიება ეტაპობრივად დაიწყო. წლები დაასჭირდა იმას, რომ ქართული ღვინის ბრენდებს შედარებით მასიურად ხარისხი გაეუმჯობესებინა და სხვადასხვა ქვეყნების დაღლებზე მაღალი საფასო სეგმენტისათვის ადგილის დამკვიდრების პრეტენზიის უფლება მოეპოვებინათ. 2017-ში საქართველოდან ბოლოს თითქმის 30 წლის მანძილზე რეკორდული რაოდენობის ღვინოა ექსპორტირებული. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, გასულ წელს ქვეყნიდან მსოფლიოს 53 სხვა ქვეყანაში ექსპორტზე 76,700,000 ბოთლი ღვინო გავიდა, რაც 54%-ით მეტია 2016 წლის მაჩვენებელზე. კარგი, რახან რუსული ემბარგო ახსენეთ, უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ეს ბაზარი დღეს ქართველი მწარმოებლებისთვის ღიაა. თუმცა საბედნიეროდ ერთადერთ ან მით უმეტეს მთავარი გასაღების არეალი ნამდვილად არ არის. ქვეყანა აქტიურად მუშაობს ზოგადად ქართული ღვინის როგორც კულტურის მსოფლიოსთვის წარსადგენად და ღვინის სამშობლოდ საქართველოს უკეთ პოზიციონირებისთვის, მოდი ესე ვიტყვი, ისეთი კულტურის ქვეყნების გვერდ ჩვენი პროდუქტის პოზიციონირება, როგორც საფრანგეთი, იტალია, თუდაც დიდი ბრიტანეთია, ეს განსაკუთრებული გამოწვევების წინაშე გვაყენებს და არც ის არის დასამალი, რომ ჯამში მაინც პრემიუმ ხარისხის ღვინოები განსაზღვრავს საბოლოო ჯამში ჩვენს იმიჯს და შესაბამისად გაყიდვებსაც 15 წელია რაც სხვადასხვა ბიზნესების მართვით ფლობით მათ შორის ცნობილი ლაშა პაპაშვილი მაღალი ხარისხის ღვინოებს სწავლობს. დღეს ის ჩვენი სტუმარია და მასთან ერთად ასევე მასპინძლობთ გიორგი აფხაზავას, რომელიც გამოცდილებას მეღვინეობაში ნამდვილად ბევრ შეშურდებოდა. დღეს ის მეგობრობის მარნის დამფუძნებელია. მე კი ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, უკაცრავად გენერალური დირექტორი მაპატიე გიორგი და შეგახსენებთ კიდევ ერთხელ ლაშა პაპაშვილის კომპანიას, ის არის პარლის მარნის დამფუძნებელი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მოგესალმებით. დილამშვიდობის. თავში ვახსენეთ პრემიუმ კლასის ღვინოების მნიშვნელობა ბაზარზე და ზოგადად ჯამში ექსპორტიდან მიღებული შემოსავლებისთვისაც. დღეს საქართველოში რამდენად მყარად ვართ ამ ნაწილში წარმოდგენილი, ბატონო, თქვენი აქცენტი თავიდანვე იყო, რომ პრემიუმ კლასის ღვინო ყოფილიყო და ერთ-ერთი ჩვენი ჟურნალისტის Facebook ჩანაწერს ვკითხულობდი, რომ ვენახი ისე იყო მოვლილი ჯერ კიდევ წლების წინ, როცა საქართველოში მსგავსი ფაქტები არ არსებობდა, პირველად როდესაც ვესტუმრე. ეს იყო მთავარი განსაზღვრა, როდესაც თქვენ ამ სფეროში შეხვდით, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი სხვა ბიზნეს მიმართულებით ხართ აქტიური. რატომ გადაწყვიტეთ, რომ აქცენტი გააკეთებინათ, არა, ვთქვათ, უფრო მეծ შემოსავალზე ან მეծ წარმოებას და გადასულიყავით პირდაპირ პრემიუმ კლასის ღვინის წარმოებელთა კლასში? ნუ ეხლა იცით სოფლიო ბაზარზე რაც ხდებოდა, ჩვენ თვითონ ქვეყანა მივეკუთვნებით ძველი მეღვინეობის ქვეყანას, იმათ რიგში როგორიც არის საფრანგეთი, იტალია, თქვენ ბრძანეთ და არა ვართ ახალი მეღვინეობის მიმართულებები, როგორიც არის თქვა ავსტრალია, თუ ჩილე, თუ ახალი ზელანდია. ამდენად აუცილებელია, რომ ჩვენ ამ სეგმენტში რაღაცა სიტყვა ვთქვათ, იმიტომ რომ
ისტორიულად ესეა, ისტორიული ფაქტია, რომ ეს ქვეყანა ღვინოს აწარმოებდა ოდითგანვე და უფრო სწორად აკვანია სოფლიო ღვინის ინდუსტრიის. რამდენად არის საქართველოს ბაზარზე ასეთი ტიპის ღვინოების მრავალფეროვანი არჩევანი? თქვენთვის ეს რამდენად იყო ქართული ბაზრისთვის მათ შორის საინტერესო პოზიციონირება? ძალიან რთული არის, ძალიან გრძელვადიანია საერთოდ ღვინის ბიზნესი მოგეხსენებათ და ჩვენ ახლა ნამდვილად არა ვარ წარმოდგენილი ამ სეგმენტში, არც სოფლიოში და არც შიგნით ბაზარზე ამდენად როგორც ქვეყანას, ასევე თითოეულ მეწარმეს ძალიან ბევრი აქვს საკეთებელი. თქვენთვის რა იყო მთავარი გამოწვევა? იცით რა ეს თქვა ფრანგული ღვინო, რომელიც ფლაგმანი არის სოფლიოში პრემიალური სეგმენტისა, არის ძალიან დიდი მხარდაჭერა სახელმწიფოს პრაქტიკულად ვერ ნახავ თქვენ მარკეტინგულ აქციებს მეტი ინფორმაციას ქვეყნის პრომოუშენის წარმოებელი ვერ ნახავ თქვენ ან ლიაფით როჩილდის პირდაპირ მარკეტინგს ან შატო მარგუსი ამას ქვეყანა თვითონ შექმნა ქვეყანამ ის გარემო რომ ჩვენ პრემიალური სეგმენტი ზოგადად კულინარიაში აქვს პრეტენზია ფრანგებს რო არიან სოფლიო ფლაგმანები მაგრამ განსაკუთრებით ღვინოში თქვა მხოლოდ ბორდო ღვინის ბრუნვა არის 8 მილიარდი წარმოიდგინეთ ეს არის კახეთი და ბორდო არაფერი არ არის მხოლოდ ბორდო არ არის საფრანგეთი იცით თქვენ არის უამრავი სხვა რეგიონი არაფერს ამბობ ბურგუნდიაზე იქ 120 მწარმოებელია თქვა რა არის მნიშვნელოვანი თქვა 1.30 ზუსტად ვერ ვიტყვი 30-40 წლის წინ აკრძალეს ჭაჭა ზოგადად ჭაჭის გადამუშავება აკრძალა ქვეყანამ და ეს წინათაობა გამოვიდა გამოსვლები იყო რომ ჩვენ ჭაჭა გვიყვარს რატო გვიგრძელა საგვალევინე ჭაჭა ეთანხმებით თუ არა თეზას რომ პრემიალური სეგმენტი მაინც ჯამში აი რაც ჩვენ ქონდა შესავალში ვიდრე თქვენ წარგადგენდით მაინც არის გამსაზღვრელი არა ვერ ვიცი ინდუსტრიის ანუ არის ესე გადამტეხრა ინდუსტრიის განსაზღვრელი არ არის ავტორიტეტისთვის არის განსაზღვრელი თუ გინდა ჩვენ მაღალ სეგმენტში ვითამაშოთ ესე ვთქვათ აი წინა თავრობასთანაც ქონდა შეხვედრები და მასაც დიდი სურვილი აქვს რომ ჩვენი ღვინოები $200-3 არ ეყიდებოდეს. თუმცა რეალობა სხვა არის. რეალობა სხვა არის. გიორგი, რა ხდება მეგობრობის მარანში? კარგი ხანია არ ყოფილვარ, მაგრამ სხვებისგან განსხვავებით ორჯერ მოვასწარი თქვენთან ყოფნა. პირველ რიგში დიდი მადლობა თქვენ რომ ხართ ჩვენთან ერთად. ძალიან საინტერესო თემა არის. მეგობრობის მარანში საკმაოდ ახალგაზრდა კომპანია, მოგიხსენებათ. ბევრი პროცესი მიმდინარეობს სხვადასხვა მიმართულებით. არის როგორც იცით ალბათ ორი ბრენდი გვაქვს ერთი არის იკანო რომელიც მედიუმ სეგმენტში მიდის და უფრო ახალგაზრდული პროდუქტი არის და გვაქვს ნელქარის რომელიც არის პრემიალური ღვინო რამოდენიმე ანუ პროდუქტი გვაქვს ანუ SKU რასაც ვეძახით სხვა ღვინო ამ ბრენდში და გვაქვს აგრეთვე ღვინის ტურიზმის მიმართულება ეს ორი თქოთ კომპანიის შესახებ როგორც ესეთი ვავითარებთ სხვადასხვა გზებს, რომ მოვიზიდოთ ერთი პირველ რიგში აი ეს გარკვეული სეგმენტის ხალხი, რომელიც შემდეგ უკვე მოგვეხმარა ჩვენი პრემიალური პროდუქტის გაყიდვების გაზრდაში, ერთი როგორც ადგილობრივ ასევე საერთაშორისო და მეორე, ანუ ვახორციელებთ რაღაც გარკვეული სახის მარკეტინგულ მიმართულებას, რომელიც უფრო მიმართულია აი ამ მედიუმ სეგმენტის იკანოს ბრენდზე. ეს რაც შეეხება თვითონ კომპანიას. თემას რაც შეეხება ზოგადად ძალიან ფართი თემაა, ალბათ არც მეყოფა რეგლამენტი ამაზე გულად არ გვიხსენებია დასაწყისში რეალურად რუსეთის ბაზარიდან მოთხოვნა პრემიუმ კლასის ღვინოზე არ ყოფილა, თუმცა აი ეს ნაწილი როცა შესავალში ვახსენეთ, დღეს რომელი ბაზრები არის ესეთი, რომელიც მსგავს მოთხოვნას ან შესაძლებლობას გვიჩენს საერთოდ საქართველოში, იმიტომ რომ ერთი არის რომ შეიძლება რაღაცაზე მუშაობა დაიწყოს, მაგრამ თუ არ შეიცვლებოდა ის თქვა წლების განმავლობაში მოხდა 2006 წლიდან მოყოლებული ნაწილი ბუნებრივად და ნაწილი სწორედ ამ ხელოვნური მიზეზებით, უბრალოდ არც ხდება და პოზიციონირება ამ ნაწილში, ხო? დღეს რომელი ქვეყნები გთხოვენ ან გვაძლევენ შესაძლებლობას, რომ რეალურად შევთავაზოთ პრემიუმ კლასის ღვინოები? ცოტა ისტორიულად ვეცდები ამ კითხვას პასუხი გაგცეთ. ის 2006 წლის მოვლენები რაც იყო და ასე შემდეგ, ერთი ხრივ კი იყო ეს სუდი ზოგადად საქართველოს, იმიტომ რომ გაყიდვები, ანუ ექსპორტი შემცირდა საკმაოდ რადიკალურად, რადგან მიმული ვიყავით რუსეთზე, ხარისხი საკმაოდ დაბალი იყო, ну ასე შემდეგ ბევრი მიზეზი ჰქონდა. მაგრამ ამან მიცა ქართულ მეღვინეობის სექტორს იმის საშუალება და ანუ ერთგვარი ბიძგი, რომ ეზრუნა ხარისხის ამაღლებაზე ერთი საექტორო ბაზრების დივერსიფიცირებაზე და რა იმიტომ რომ იმ ბაზრებზე სადაც ქართული ღვინო გადავიდა რუსეთის ბაზრის დაკეტვის შემდეგ იმხელა კონკურენცია დახვდა იქ რომ ხარის თუ არ შეინარჩუნებთ იმ დონეზე როგორც იყვნენ კონკურენტები ძალიან გაგიჭირდებოდა
წლიდან წლამდე, ანუ მე საკმაოდ სხვადასხვა ტიპის სხვადასხვა ორგანიზაციაში მივუშავე, ბოლო 10 წელი არის ანუ ღვინის სექტორში მაქვს საუბარი და ყველგან ერთნაირი ხედვა იყო, რომ უნდა გავაუმჯობესოთ ხარისხი, მივიდეთ რაღაც დონემდე და შემდეგ შევძლებთ მხოლოდ რომ განმოვითაროთ გაყიდვები, ექსპორტის რიცხვები და კონკურენცია გავუწიოთ სხვა ქვეყნებს, როგორც არის სიტუაცია, არ ვიცი, იტალია იქნება, საფრანგეთი თუ ჩილე თუ ასე შემდეგ რა. ეს იყო ისტორიული ან დასაწყისი ამისთვის. ისტორიული ღვინის ისტორიის მქონე ქვეყნები არის ჩვენთვის უფრო მეტად პრემიუმ კლასის თქვა ღვინისთვის სასურველი ბაზარი თუ პირიქით ის ბაზრები, რომლებსაც ეხლა ვითვისებთ, მათ შორის აზიური ნაწილი, სადაც უკვე აი თქვენ რუსეთი ასე არ დამსალდა ამაზე პასუხს გაცემა. რუსეთი რა თქმა უნდა არის ძალიან დაბალი ფასის საექსპორტო ბაზარი ჩვენთვის, მაგრამ რა თქმა უნდა პატარა ნიშა მაინც უჭირავს და ის პრემიალური ღვინოები მაინც გადის ამ მიმართულებით. ასევე არის თითქმის ყველა ეს ისტორიული ჩვენი საექსპორტო ბაზარი იქნება ეს, რა ვიცი, პოლონეთი, ბალტიისპირეთის ქვეყნები თუ უკრაინა თუ ასე შემთხვევით ეს ქვეყნები, მაგრამ ძალიან კარგი შენიშვნა არის ეს, რომ არის ის რაღაც ესე ეგრეთ წოდებული თანამედროვე ქვეყნები, ანუ უფრო აზიური, იქნება ეს თქვა აი ჩინეთი, იქნება ჰონკონგი, იქნება იაპონია, რომელიც საკმაოდ ღვინის მოხმარება ბაზრებზე საკმაოდ დაბალი არის, მაგრამ იმდენად ჩქარა ვითარდება და იმდენად რაღაც ესე უხეშად და ბევრს სვამენ, მოიხმარენ ეს ხალხი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ბაზრები ხდება საექსპორტოდ ქართული ღვინისთვის რა. ჩინეთზე რაღაც ძალიან კარგი შედეგები იყო წინა წელს, რაღაც 7 მილიონამდე ავიდა თუ არ მეშლება. იაპონია ძალიან მნიშვნელოვანი ბაზარია, ან ზოგადად როგორ უნდა შევხედოთ, ცით ის ქვეყნები, სადაც სოციალური და ეკონომიკური დონე არის მაღალი და სადაც გადახდის უნარიანი მომხმარებელი არის, ანუ მაღალი გადამხდები უნარიანი მომხმარებელი არის, უნდა იყოს მიმართულებით რაღაც მიმართულების დახვეწა რა, ანუ ხედვების დაალაგება, სტრატეგიის განვითარება ასე შემდეგ. არა მარტო აზიის ბაზარი, მე ვიტყოდი ევროპას და ამერიკას. ეხლა მეგობრების მარანი მაგალითად ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს ამერიკის ბაზარს. ჩვენ ამერიკაში გვაქვს ექსპორტი, გვაქვს ევროპაში ექსპორტი. ევროპაში როგორ პროდუქტს ვაკეთებთ, იცით კიდე, გვაქვს ბელგიაში საწყობი და 3-5 დღის განმავლობაში ონლაინ შეკვეთის საფუძველზე შეგვიძლია კარინაკარამდე მივაწოდოთ. ბატონო, თქვენ რომელ ქვეყნებს ირჩევთ სტრატეგიულად იმისათვის, რომ შანსი არ აქვს გარცეთ ქვეყანაში. მე ცოტა პესიმისტურად ვიყავ, მანამ სანამ ქვეყანაში რეგულირება არ არის, ადგილწარმოშობის არ არის, არანაირი რეგულირება ღვინის წარმოების, არანაირი შანსი არ აქვს პრემიუმ სეგმენტზე, რომელიმე ქვეყანაზე ვიფიქრო და სოფლიოს ვერც ერთ წამყვან რესტორანში ვერ ნახავთ თქვენ ღვინის მენიუში ქართულს, იმიტომ რომ იციან რომ ქვეყანაში არ არის რეგულირება მისი. ეს განსაზღვრელი არის, რომ ჩვენ იქ მოვხდეთ. ქვეყანა აკეთებს პრომოუშენს ამისას და ის ხარჯავს მარკეტინგს, ის უკეთებს თავის არა მარტო მთელ აგროსექტორს, როგორ ახარ რას შვები. მაშა არასაკმარისი მარკეტინგი და კავერეჯი უცხოეთში. მარკეტინგი პირველ რიგში რეგულირება და ჭაჭა როგორ აკრძალა ფრანგმა 30 წლის წინ ბორდოში. იქ გამოვიდნენ ადგილობრივები, გლეხობა, ფერმერები, რომ ჩვენ ჭაჭა გვიყვარს მოიდა და იმათ აჩვენა ჩვენთან არ შეიძლება ჭაჭის კეთება, იმიტომ რომ ჩვენ მაღალი სეგმენტი ვართ. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ჭაჭას სუფთად ვაკეთებთ, მაგრამ უბრალოდ რისკიც კი არ დაუშვეს იმისა, რომ რამე შეიძლება ვიღაცამ ესე თქვა ჭყალებში ითაღლითოს ამის კეთების დროს სხვა პროცესები ხდება უკვე და ჭაჭა არის გაწონასწორებული დღგ-ს გადასახად. დღგ იცი ყველაზე კონტროლებად გადასახადია. ყოველი თვის, მეორე თვის 15 რიცხვამდე თუ არ გადაიხადე, იწყება საჯარიმო სანქციები. ეგრევე ჭაჭას აბარებენ როგორც გადასახადი ბორდოში. ნაჯახივით ამ ყველაფრის საქართველოს შეკეთება რამდენად შესაძლებელია? თუ ღვინის ეროვნული სააგენტო 2017 წელს ამბობდა, რომ ბოთლის ან ჩამოსასხმელ ღვინოს აღარ გაიტანდა საქართველოსთან და ეს ერთის მხრივ იყო ნაბიჯი იმისკენ, რასაც თქვენ საუბრობთ. შველა არის ნაშო პრემიუმ სეგმენტის ზონა რეგულირებაში, აი ზონირება, აი გენ შეგიძლია პროცესი ამის. მოკლედ ამის. ყველა მისით მოკუზანი ქინძმარაულიაში, ეხა ქინძმარაული ზონა არის 10000-ობით კვადრატული მეტრი, კილომეტრი უკვე შეიძლება თქვას ზონა და ეს ზონა სამყარო მარიცის. ანუ არასოდეს არ იყო რაღაც სოციალური პრობლემების გამო ვიღაცამ დაუშვა 20 წლის წინ რომ ლაგოდეხიდან მგონი უკვე გრემის სამონასტრო კომპლექსამდე არის ქინძმარაული და ეგეთი სამყაროში არ არსებობს. თვითონ იციან, მე ვამბობ მიკროზონის მიკრო გააკეთეთ თუ გინდა, რამე დაარქვი, ოღონდ თქვი რომ აი ეს არის მიკროზონა და არა ეს 10000-ობით ჰექტარი.
ეს არის პირველი პრობლემა. მე არ არის ნიადაგის კონტროლი, არ არის ძალიან სპეციფიურია. თვითონ გლეხმა იცის, რომ მიხვიდე ხა გენზმარავში და უთხრათ, რომ აი ჩემი ხირხატია იტყვის მიწა კახელი. და აი კიდევ ბუში ხირხატი, ანუ უფრო რბილი და ავსერბილი. შეიძლება 500 მეტრში სხვა იყოს. ის რაც ხდება ტერუარებს ეძახიან ფრანგები და რაც ხდება ამის ზონირება ბორდოში თუ ბურგუნდიაში. თქვენ ფიქრობთ, რომ ღვინის ეროვნულ სააგენტოს რეალურად ჩვენ რეკლამამდე სხვა სტუმართან ვსაუბრობთ, რომ გადაწყობა ჭირდება ერთის მხრივ იმისათვის, რომ მსგავსი ფუნქცია შეითავსოს. მეორე მხრივ უნდა იყოს რეგულირების ნაწილი, მათ შორის ზონები განსაზღვრონ და დაადგინონ, მე რა თქვა, არ შეიძლება რომ 10 წლეულობით აკვირდებიან თუ პრემიუმ სეგმენტში იყიდება ღვინო 10 წლეულობით აკვირდებიან მის მოსავალს. პირველი გზა არის მოსავალი. თქვა 6 ტონა მოსავალი მოგყავს, არ შეიძლება მომწეს 10 ტონა მოგივიდეს. ამ მე-4 წელს 3. თუ საფრთხეს დაახლოებით ამ რეინჯში ვერ ტრიალებ, კარგად იყავი საექსპორტო ბაზრიდან. აი ესეთი კონტროლი. რამდენად არის ეს რეგულირება? მოდი ესე ვთქვათ, რეგულირება ჯამში, გიორგი, თორე ლაშამ ისაუბრა პაკეტზე ამ შემთხვევაში ღონისძიების, სადაც ზონირებას ყველაზე დიდი ჩემი შეხედულება მაქვს ამასთან დაკავშირებით. რაღაცებს ვეთახმები ლაშას ნამდვილად და ორი სიტყვით ვეცდები, ანუ ჩემი შეხედულება გითხრათ რა. ზოგადად საფრანგეთს მე მგონი რომ შევედაროთ ნაადრევი არის ამ ეტაპზე გამომდინარე იქედან რომ საქართველოს როგორც რაღაც დამოუკიდებელი თანამედროვე ქვეყანა ალბათ 30 წლისაც არ არის. საფრანგეთი რომლის თანამედროვე მეღვინეობა მოდის 100 წლეულებია, ჩვენ კი ვართ ღვინის აკვანი გვაქვს ეს ისტორიული, თქვათ, მინიჭებული სახელი. სტატუსის მიუხედავად ჩვენ ვართ ძალიან ახალგაზრდა. თუნდაც ღვინის სფეროში და რატო გეუბნები? გზას დავადგით, ჩვენ ამიზახი ვინმე შევედარო. გზას დავადგით, იმ გზას დავადგით. ჩვენ სხვა გზას მივდივართ. გეთანხმებით სწორი არის ეს, თუმცა ანუ მე როგორ რაღაცას ვხედავ, ვიცით? ჩემი წვლილი თქვათ აი რაც ერთი 10 წლის წინ ჩავდა ერთი აგური დავდე ქართული მეღვინეობის მშენებლობაში. ბოლო 2 წელია ვხედავ აი იმის შედეგს რა. ამას დრო ჭირდება ნამდვილად. ჩვენ ქართველები ვართ, გვიყვარს აი გუშინ გვინდა ყველაფერი. ამის აღნიშნება თუ არ მოხდება თქვა დაყოფა, არ მოხდება რეგულირება ამ ნაწილის რო ადგილწარმოშობის თქვა განსაზღვრა იყოს აუცილებელი, თუ არ მოხდება ზონირება და ასე შემდეგ, კიდევ ბევრი წელი გადაიწევს. ძალიან არის ეს შეხედულება, მაგრამ ხდება ეს სინამდვილეში, ანუ როგორ არის ცით დღეისათვის საქართველოში არის 18 ადგილწარმოშობა დარეგისტრირებული, მათ შორის ცოტა შერეული არის რეგიონიც არის შიგნით ჩასული, მაგრამ კახეთი არის ადგილწარმოშობა დარეგისტრირებული. მართალია რაღაც პატარა ხარვეზი იყო თავის დროზე, მაგრამ ამაზე მიდის ლაპარაკი, უნდა მოხდეს განცალკევება როგორც გეოგრაფიული აღნიშვნების, ასევე ადგილწარმოშობების, ყველა რეგიონს უნდა დაერქვას თავისი გეოგრაფიული მანიშნებელი, ანუ ინდიკატორი, როგორც ესეთი, იქნება ეს კახეთი, ქართლი, ასე შემდეგ, ყველა მეღვინეობის რეგიონს თავისი, ანუ როგორ უხეშად რო ვთქვა, ანუ ზოგადი, მერე სიღრმისეული და კიდე ქვემოთ, ანუ კი აი კინძმაროვანი მაგათ არის საკმაოდ დიდი რა, მაგრამ ზუსტად ვიცი რაღაცა ეტაპის შემდეგ და ამ ეტაპზე მივალთ ეს იქნება 5 თუ 10 წელიწადში, ხო? რომ კინძმაროვანი დაიყოფა კიდე პატარ-პატარა რეგიონს, სუბ-რეგიონებად, როგორც ესეთი. საფრანგეთის ესე არის რა, არის გენერალური, არის ქვედა, 4 ფენა არის, როგორც მახსოვს რა, კონკრეტულად ბორდოში, ანუ ყველა იქაურ პროვინციას, ანუ იქნება ბორდო, ბურგუნდია თუ ასე შემდეგ, სხვა მეღვინეობის მხარეებს საფრანგეთში. იქ არის ASV დაყოფილი. კარგი, გასაგებია. ბატონო, თქვენ მარკეტინგით ახსენეთ, იმის გათვალისწინებით განსაკუთრებით გასულ წელს საქართველოს როგორც ღვინის ისტორიის სამშობლოს პოზიციონირება ძალიან ბევრი მიმართულებით მოხდა. იგივე იყო, თქვათ, აქტიურობა ამერიკულ ჟურნალებში, თქვათ, მეცნიერო ეს არასაკმარისია, თქვენ ფიქრობთ, თუ აი ის რაც ახსენეთ. ვიყავით ამას აღიარებენ, მაგრამ რო ვართ არამე არ აღიარებს უკვე სამწუხაროდ. რომ ვიყავით კი ბატონო, მოპოვებული მეცნიერულად დადასტურებულია, რომ ღვინის ციფრები ჩვენთან აღმოჩნდა 6000 წლის აი ქრისტეშობამდე ასაკი ამ ღვინის ციფრებს და ამდენად ვართ აკვანი, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ დღეს რამე ვართ. ლეგენდას ყვება. არა, ბევრი შრომა უნდა რა, მოგეუბნებ რეგულირება, მაგალითად იგივე ბორდოს უბრუნდები რა, ძალიან ფლაგმანია და ამდენად ერთ წელ ვენახს ვერ დარგავ. თუ კოტირებულია, არ არსებობს უკვე ვინმე, მოგინდეთ თქვენ ჩახვიდეთ იყიდოთ მიწა და მინდა ჩემი ეზოა, კაც ვენახი გავაშენო და ვერ გააშენე. მადლობა, თქვენ საკითხი განხილული გექნებათ მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლებთან. რა რისკებს ხედავენ მაშინ ეს რა რისკები არსებობს იმ ფერმერებისათვის, იმ მევენახეებისათვის, რომლებიც კახეთში თქვათ იგივე საოჯახო ღვინოს აკეთებენ. ეს არის თავარი წინაპირობა, რის გამოც თქვათ ამ ინიციატივას ან თქვენ რას თამობთ ამ პირობებს დღეს საქართველოს ჯერ არ ასრულებს?
ჩვენ ახლა მივდივართ ის ნიშა გვიჭირავს ინდივიდუალური მეღვინეები ამ შემთხვევაში მევენახეები აღმოჩნდნენ გარკვეული პრობლემების წინაშე ჩვენთვის ეს იგი საკმაოდ ძალიან პატარა ქვეყანა ძალიან ცოტა გვაქვს ღვინო ამდენად თავის მოყვარული მოვა ახლა 95% ღვინისმელი მოსახლეობის ცივილიზებულ დასავლურ ქვეყანაში ამ ღვინოს არ დალევს მაგრამ ის 5%-ის რო სვამს უკვე საკმარისია თავის აგროტურისტი არის აგროტურიზმის მოყვარული ხალხი მოდიან ვისაც ეს უყვართ რა ვისაც არ გაასენჯებ ახლა ჩვენი ქვევრის ღვინოს არ მოსვენს ეგრე თავისი ნიშაა თავისი ნიშაა ყვარლის დიდი პრომოუშენი აი როგორც თქვენ ძალიან 20 წელი და 30 წელი შეიძლება დაჭერდეს რომ აჩვენო რომ ჩვენ ტექნოლოგია გვაქვს ასეთი რომ არის ევროპული წარმოების ღვინო და არის კახური მეტი არ არსებობს სამყაროში მეტი არ არის ეს არის ჩვენი პლუსი რომ არსებობს კახური და ეს ცნობდეს ეს კომუნისტების დროს იყო ჯერ კიდევ აღიარებული არის კახური ღვინის წარმოების ტიპი და არის ევროპული კარგი, ვიდრე გიორგისკენ გადავინაცვლებ. ვერ გოგიშოთ ისე რომ გეგმებზე გინდა ყვარლის მარნის რედიქსის შესახებ. რა ის სიახლეებია ლაშა თქვენი ბიზნესის ქვეშ გარშემო გეგმებიდან ან მიმდინარე პროექტებიდან რისი გამოყოფა შეიძლება ბრძანა? 2001-ში დავიწყე ღვინაზე ფიქრი, არ ვიცი რატო და როგორ, ცოტა ისეთი ისტორია, მაგრამ 17 წელია ვაკეთებ დაახლოებით 20,000 ბოთს ვასხამ უკვე მესამე წელია და ეს არის ხუთი სახეობის, არის საფერავი, ქისი, ხივხი, ხაწითელი და მწვანე. და ამაში შემოვიფარგლებ ახლა ექსპერიმენტისთვის ჩავყარეთ ჩვენ თითო ჰექტარი ფრანგული ვენახის, ფრანგული ვერაიტი, ანუ ჯიშები და ვფიქრობთ რომ აი ამითაც ხელი შეუწყოთ რომ დაუახლოვდეთ ევროპულ ბაზარს. გემოებით, გემონური თვისებებით თუ სხვა მაჩვენებლებით ამდენად ჩვენი მომავალი არის რომ დაახლოებით 6 მილიონი დოლარი გვჭირდება რომ ინვესტიცია განვახორციელო და პროექტირება დაწყებული გავაშენოთ ჩვენი საწარმო, რაც არა გვაქვს ჯერ ამ ეტაპზე, უბრალოდ ჩვენ გვაქვს შესანახები, ჩვენ ვაძლებთ ღვინოს და მე ერთ-ერთი კარ კომპანიაში გვისხამენ ამას. ამდენად ჩვენი გეგმა ესეთია, რომ 2 წლის განმავლობაში დღეიდან დაახლოებით 2020-ში უნდა გქონდეს ჩვენი საწარმო და ვაწარმო დაახლოებით 300,000-დან 500,000-მდე ზედაზღვარია 500,000 მე რო შეძლო ღვინის წარმოება და ვფიქრობ საფასო სეგმენტი იყოს 30 და ზემოთ ის რაც საიდანაც იწყება პრემიუმ სეგმენტი 30 დოლარიდან 30,000 დოლარამდე პრემიუმ სეგმენტია ამდენად კარგი იქნება თუ მოვახერხებთ ამ სეგმენტში გავიდეთ და იმედია როგორც თქვენ ბრძანეთ დაგვეწევა სახელმწიფო თავისი რეგულირებებით რომ პრემიალური ღვინის წარმოებელი ქვეყნის ავტორიტეტი წარმოჩით მივცეთ ჩვენ წარმოებლებს რედიქსიზე მეტყვი რამეს თუ იქ ყველაფერი მიმდინარე პროექტები თავად თუ სხვა დროს არაურიოთ ღვინოს ხო ღვინის დაარყისარება არ იქნება როცა დავლევთ მაშინ შეიძლება რომ ვისაუბროთ გიორგი გისმე ყურადღებით ანუ კიდევ რა რეკომენდაციებით შეიძლება შემოფარგლა ინდუსტრიის მესვეურების მიმართ პოლიტიკის გამტარებლების მიმართ რომ ვიყოთ თანამიმდევრულების და იმავდროულად ტემპშიც საიმისოთ რომ ავყვეთ ძალიან სწრაფად განვითარებად სოფლიოს და კონკრეტულად ღვინის ინდუსტრიას. რამდენიმე რეკომენდაცია გქონდა ჩემი მხრიდან, ანუ ერთი დაბალ სეგმენტს რაც შეეხება რომ მოხდეს რაღაცნაირად კონტროლი იმ ღვინოების რაც გადის კი ხდება საკმაოდ მაღალ დონეზე, მაგრამ შესაძლებელია თქვა შემდეგ ერთი ლეველიც მოვავიდეთ და უკეთესად ეს კიდე გამოიწვევდა იმ საშუალო საექსპორტო ბოთლის ფასის ზრდას ყველა მიმართულებით. ამაზე დიდ გავლენას რუსეთი ახდენს ეგ ერთი. მეორე, მოხდეს იმ პრემიალური ქვეყნების, ანუ პრემიალური ცოტა უხეში ნათქვამია, მაგრამ იმ ქვეყნების ექსპორტის დახვეწა, სადაც იქნებოდა საშუალო საექსპორტო ფასი ბევრად უფრო მაღალი, ვიდრე ეს არის ქვეყნის საშუალო. ეგ მეორე და მესამე ისაც მარკეტინგ შეეხება, რა თქმა უნდა, ქვეყანას გააჩნია რაღაც შეზღუდული რესურსები მარკეტინგზე, იგივე სოფლის სამინისტროა ეს თუ ღვინის ასოციაცია თუ ასე შემდეგ. არის შეზღუდული რესურსები, ამ რესურსების მიმართვა პრიორიტეტულ ბაზრებზე ეს ბოლო, რა ვიცი, ალბათ 7-8 წელია ხდებოდა, მაგრამ შეიძლება ამ პრიორიტეტების ცოტა დაპატარება, ფილტრაცია და უკეთესი მიმართულების მიცემა. და მეოთხეს ალბათ იმას ვიტყოდი, რომ ტურიზმი, რასაც თქვა, ქვეყანა აკეთებს, ტურიზმის ადმინისტრაცია აკეთებს, კონკრეტულად კომპანიები აკეთებენ თავისი რესურსებით და სხვადასხვა ასოციაციები ამის გამოყენება და რატომ ძალიან განვითარებულია ტურიზმზე მოთხოვნა საქართველოში, აი თუ 1-5 წლის თანხის გადახლა იყო საჭირო რომ ვიღაც უცხოელი ექსპერტი, ბლოგერი თუ მსგავსი ადამიანი, ანუ გავლენიანი ჩამოსულიყო და დაეწერა, დღეს ანალოგიურად ხდება უფასო. თვითონ ჩამოდიან, თვითონ რჩებიან, თვითონ დადიან, ასე შემდეგ და ეს უკვე კარგი ნაბიჯი არის რა და ეს უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ
აი სათანადო პროდუქტი ვაჩვენოთ მას რას ვამბობთ რომ დღეს კიდევ სამწუხაროდ არიან ისეთი მწარმოებლები საქართველოში რომლებიც თქვა ექსპორტზე არ გააქვთ და აქვს საკმაოდ დაბალი ხარისხის პროდუქტი როდესაც ტურისტი ჩამოდის და ამ პროდუქტს აცნობს კი შეიძლება იმას ტურიზმის მხრევს მოეწონოს მაგრამ როგორც პროდუქტი არ არის პრემიალური და რაღაც გარკვეულ ნეგატიურისკენ გავლენას ახდენს და აი ეს იქნებოდა კარგი რომ წარმატებები. მადლობა ლაშა ბაბაშვილს, კომპანია ყვარლის მარნის დამფუძნებელს, გიორგი აფხაზავას, მეგობრების მარნის გენერალურ დირექტორს. მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ ვინაცვლებთ ახლა უკვე ქალების ნარატივისკენ, განცალაღიძე შემოგვიერთდება სულ რამდენიმე წუთში, BMG აგრძელებს თავის ეთერს TV პირველზე და სულ მალე მე უკვე ალბათ 3 საათზე წარმოგეწევათ მიმდინარე ამბები საქმის კურსში ჩაგაღენებთ ბექა ბაციკაძე და დავით ჯალაღონია ბიზნესში და ეკონომიკაში მიმდინარე ამბებისა. ხვალ დილის 8 საათისთვის 8:05 დააკლდება კვლავ ვიწყებთ დილას საქმიანად. ხვალამდე